უკრაინაში ომმა გასულ კვირაში დრამატული ესკალაცია განიცადა. უკრაინამ მნიშვნელოვნად გაზარდა ოპერაციების ტემპი, როგორც ფრონტის ხაზზე, ასევე ჰაერში და როგორც ჩანს, რუსეთში ძალიან მტკივნეულ წერტილს დააჭირა. რუსეთის მასშტაბური იერიში უკრაინის რამდენიმე ქალაქზე, რომელშიც რეკორდული რაოდენობის დრონები და რაკეტები გამოიყენეს, დაუყოვნებლივ უპასუხა უკრაინის მასშტაბურმა იერიშმა მოსკოვსა და სხვა მრავალ რეგიონზე. მაგრამ უკრაინელებმა ასევე გააძლიერეს იერიშები უკრაინის იმ ტერიტორიებზე, რომლებიც რუსეთის მიერ აოკუპირებული. და სწორედ ასეთი იერიშებიდან ერთმა, ოკუპირებულ ლუგანსკში მდებარე ქალაქ სტარობილსკში, განსაკუთრებით გააღიზიანა რუსები. პასუხად რუსეთმა მაისში კიევზე ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იერიში მიიტანა და მომავალში კიდევ უფრო მძიმე დარტყმებით დაიმუქრა. მაგრამ უკრაინამაც არ დააკლო პასუხი და თავისი გამანადგურებელი იერიში მიიტანა. უკრაინის გამანადგურებელი პასუხის წყალობით შეიძლება ითქვას, რომ ამ ომში ფსონი არასდროს ყოფილა ასეთი მაღალი. აი, სრული ისტორია იმის შესახებ თუ რა გააკეთა უკრაინამ და რა შეიძლება მოხდეს შემდეგ. სტარობილსკზე დათმა, რომელიც მოხდა 22-23 მაისის ღამე, იყო ერთ-ერთი იმ მრავალთაგან, რომლებიც ბოლო კვირების განმავლობაში ოკუპირებულ ტერიტორიებს აწუხებს. როგორც ჩანს, უკრაინამ მნიშვნელოვანი სასიკვდილო ზონა შექმნა კრიტიკულ M14 ავტომაგისტრალზე. ეს არის მთავარი ლოგისტიკური მარშრუტი ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რომელიც აღმოსავლეთ-დასავლეთის მიმართულებით გადის და რუსეთს კირიმთან აკავშირებს. ის რაც ადრე სიცოცხლის გზად ითვლებოდა, ახლა სიკვდილის გზად იქცა. კადრებში ჩანს ათეულობით სამხედრო მანქანა, ნავთობის ცისტერნა და სხვა მანქანები, რომლებიც გზის პირას იწვის ან უკვე დამწვარია. გზა, რომელიც რუსეთში RR280-ად არის ცნობილი, იმდენად საშიში გახდა, რომ ვლადიმირ სალდომ, ხერსონის ოლქის რუსი ოკუპაციური ხელმძღვანელმა, იძულებული გახდა გამოეცა ბრძანება, რომლითაც გზის მნიშვნელოვან მონაკვეთზე სატვირთო მანქანების მოძრაობა შეიზღუდა. მაგრამ დარტყმები ოკუპირებულ ტერიტორიებზე ამით ნამდვილად არ დასრულებულა. 20 მაისს რობერტ ბროვდიმ, უკრაინის უპილოტო სისტემების ძალების მეთაურმა განაცხადა, რომ მისმა დანაყოფებმა ოკუპირებულ ქალაქ სნეჟნოში რუსული დრონების პილოტების საწვრთნელი ბანაკი დაართრეს. მისი თქმით, შედეგად სულ მცირე 65 კადეტი და 1 ინსტრუქტორი დაიღუპა. მომდევნო დღეს უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ კიდევ ერთმა დარტყმებმა ოკუპირებულ უკრაინაში, ხერსონის რეგიონში, რუსეთის უსაფრთხოების სამსახურის შტაბსა და საჰაერო თავდაცვის სისტემას დაარტყა, რის შედეგადაც თითქმის 100 რუსი და რუსი დაიღუპა ან დაიჭრა. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, 25 და 26 მაისს შორის, უკრაინულმა ძალებმა ასევე დაარტყეს რუსულ სარდლობის პუნქტს ოჩერეტინაში, დონეცკის ოლქში და რეგიონულ სარდლობის პუნქტს ვერხნი ვოკნახრინეციაში, ზაპოროჟიეს ოლქში. ასევე გავრცელებული ინფორმაციით, რუსული ძალების მიერ ნესტერიანკასთან, ზაპოროჟიეს ოლქში და ნოვოროდივკასთან, დონეცკის ოლქში გამოყენებულ სახმელეთო მართვის სადგურებსაც დაარტყეს. მაგრამ უკრაინელები მხოლოდ იწყებდნენ. მათ ასევე დაარტყეს რუსულ დრონების საწყობსა და ლოგისტიკურ დეპოს ნოვოპატრიარკასთან, კიდევ ერთ ლოგისტიკურ საწყობს დონეცკის ქალაქში და სარკინიგზო საწვავის ცისტერნას დებალცევესთან, ეს ყველაფერი დონეცკის ოლქში. უკრაინულმა ძალებმა ასევე განაცხადეს წარმატებულ დარტყმაზე რუსულ RTL-125 ნიობის რადარის სადგურზე, იასკის მახლობლად, ლუგანსკის ოლქში, 24 მაისს. მიუხედავად იმისა, რომ ეს დასავლურ მედიაში არ გაშუქებულა, რუსული მედია ასევე ამტკიცებს უპრეცედენტო თავდასხმას ენერჰოდარის ქალაქზე, სადაც მდებარეობს ზაპოროჟიეს ბირთვული ელექტროსადგური, 27 მაისს. სადგურის კომუნიკაციების დირექტორმა იევგენია იაშინამ რუსულ მედიას განუცხადა, რომ დაფიქსირდა მინიმუმ 50 აფეთქება, რის შედეგადაც კომუნიკაციები დაირღვა და ქალაქის ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ასე რომ აშკარაა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ძლიერი დარტყმებია და რუსები ამ ტკივილს გრძნობენ. მაგრამ სწორედ უკრაინული იერიში ლუგანსკის ქალაქ სტარობილსკზე, რომელიც 22 მაისს განხორციელდა, განსაკუთრებით გააღიზიანა რუსები. ეს ალბათ კიდევ უფრო რბილი შეფასებაა იმ განწყობის, რაც რუსეთში იდგა იერიშის შემდეგ. სინამდვილეში ბევრ ასპექტში ეს ierishi შეიძლება მათი ბუჩა აღმოჩნდეს. როგორც ალბათ გახსოვთ, რუსეთმა დაიკავა ქალაქი ბუჩა, რომელიც კიევის გარეუბანში მდებარეობს, როდესაც 2022 წლის მარტში პირველად დაიძრა კიევზე. მას შემდეგ რაც ისინი გაიყვანეს, უკრაინულმა ძალებმა ასობით გარდაცვლილი მშვიდობიანი მოქალაქე იპოვეს ქუჩებში, სარდაფებში და მასობრივ სამარხებში. სხვეპლებს ხშირად ზურგს უკან ხელებშეკრულებსა და თავში ნატყვიარევით პოულობდნენ. ამ შემთხვევამ მსოფლიო აღშფოთება გამოიწვია და უკრაინისადმი საერთაშორისო მხარდაჭერა დააჩქარა. მაგრამ რაც მთავარია, ამან გააერთიანა ერი და გააძლიერა უკრაინის მთავრობისა და ძალების მხარდაჭერა რუსეთის შეჭრის წინააღმდეგ. შეიძლება ითქვას, ომის ადრეულ ეტაპზე ნებისმიერ სხვა ცალკეულ მოვლენაზე მეტად. მიუხედავად უამრავი საწინააღმდეგო მტკიცებულებისა, რუსეთი უარყოფდა ამ ბრალდებებს. პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი, საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი და თუნდაც ბელარუსის პრეზიდენტი ალექსანდრ ლუკაშენკო ამ მოვლენას კალფ თავდასხმა დაცხადებდნენ. მაგრამ ეხლა სტარობილსკში ბევრ მხრივ როლები შეცვლილია. უკრაინა ამტკიცებს, რომ ქალაქის მახლობლად ელიტარული რუსული დრონების დანაყოფის რუბიკონის შტაბ-ბინა დააზიანა. გენერალურმა შტაბმა განაცხადა, რომ ეს იყო მხოლოდ ერთ-ერთი დარტყმა იმ საღამოს განხორციელებულ სამხედრო ობიექტებზე, მაგრამ რუსებმა ასე არ განაცხადეს. სინამდვილეში ყველაფერი პირიქით იყო.
რუსები ამტკიცებენ, რომ ეს იყო ცივსისხლიანი დარტყმა მასწავლებელთა სასწავლო კოლეჯზე, რის შედეგადაც 21 ადამიანი დაიღუპა და ათეულობით დაშავდა. მათი თქმით, უმეტესობა მათგანი სტუდენტები იყვნენ, თინეიჯერი გოგონები, 14-დან 18 წლამდე ასაკის. მათ ამბობენ, რომ უკრაინულმა დრონებმა ჯერ დაარტყეს საერთო საცხოვრებელს, სადაც გოგონები იძინებდნენ. შემდეგ კი რამდენიმე ტალღად, სულ 16 დრონით დაარტყეს გადარჩენილებს და მათ, ვინც ცდილობდა მათი გადარჩენას. ადგილიდან გადაღებული კადრები მართლაც აჩვენებს რამდენიმე დანგრეულ შენობას ლუგანსკის პედაგოგიური უნივერსიტეტის სტარობილსკის კოლეჯში. მათ შორის ჩანს 5-სართულიანი საერთო საცხოვრებლის ნანგრევები. რუსეთის მიერ მოწეულ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე, რომელიც ამ თავდასხმას ეხებოდა და საკმაოდ დაძაბული და გულწრფელად ძალიან არასასიამოვნო იყო. ევროპის ქვეყნებმა, როგორიცაა დანია და ლატვია, კატეგორიულად უარყვეს რუსეთის ვერსია. პასუხად რუსებმა უცხოელი ჟურნალისტებისთვის ადგილზე ვიზიტი ორგანიზეს. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, BBC-მ, CNN-მა და ყველა იაპონურმა მედია საშუალებამ სხვადასხვა მიზეზით უარი თქვეს მოწვევაზე. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა მარია ზახაროვამ შემდეგ CNN-ი დაადანაშაულა დარტყმის მომზადების გადაღებაში. არხის კორესპონდენტ ნიკ ფათონ ვოლშის ანგარიშის საფუძველზე. თუმცა გავრცელებული ინფორმაციით 19 ქვეყნის 50 ჟურნალისტი მაინც გაემგზავრა. მიღებული კადრებიდან არ ჩანს რაიმე სამხედრო ობიექტის არსებობა ადგილზე. ამ ეტაპზე ძალიან რთულია იმის თქმა, რა მოხდა სინამდვილეში. შესაძლოა ამას ვერასდროს გავიგებთ, თუმცა უდავოა, რომ რუსეთის რეაქცია უპრეცედენტოა, სულ მცირე უკრაინის ომის კონტექსტში. რუსული მედია აქტიურად აშუქებს ამ მოვლენას, რაც ძალიან მოგვაგონებს ბუჩაში მომხდარი შემდეგ განვითარებულ მოვლენებს. სამართლიანია ითქვას, რომ ქვეყანა შოკშია და აღშფოთებულია, არა მხოლოდ დათმის გამო, არამედ იმიტომაც, რომ მათი მტკიცებით, უკრაინამ ტრაგედიის შემდეგ მას დასცინა. უკრაინის გააქტიურებულმა დარტყმებმა რუსეთის ინფრასტრუქტურაზე, მოსკოვზე უპრეცედენტო თავდასხმან წინა კვირას და მზარდმა ფინანსურმა შეშფოთებამ ქვეყანაში, განსაკუთრებით კი დედაქალაქში, განწყობა უკვე მნიშვნელოვნად გააუარესა. მაგრამ სტარობილსკის თავდასხმამ, როგორც ჩანს, ეროვნული ფსიქოლოგიური წითელი ხაზი გადაკვეთა. მოკლედ, ისინი სისხლს ითხოვენ და ვლადიმირ პუტინზე ზეწოლა მნიშვნელოვნად გაიზარდა, რომ კაცრად უპასუხოს. ვლადიმირ პუტინმა თავდასხმას ტერორისტული დარტყმა უწოდა. მან დაჟინებით განაცხადა, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე არ ყოფილა არც სამხედრო ობიექტები, არც სადაზვერო სამსახურების ობიექტები და არც მათთან დაკავშირებული სხვა სტრუქტურები. ამიტომ აბსოლუტურად არ არსებობს საფუძველი მსვლი იმის მტკიცებისთვის, რომ საბრძოლო მასალები შენობას ჩვენი საჰაერო თავდაცვის ან ელექტრონული ომის სისტემების შედეგად მოხდა. რაც უფრო შემაშფოთებელია, რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ 22 მაისის დარტყმამ ომი გადატეხის ზღვარს გადააცილა და გააფრთხილა, რომ რუსეთის მოთმინება ამოწურულია. პუტინმა გავრცელებული ინფორმაციით თავის სამხედროებს თხოვა წარედგინათ საპასუხო დარტყმის წინადადებები და ეს წინადადება მალე შემოვიდა. მომდევნო საღამოს რუსეთმა კიევზე და სხვა რეგიონებზე ერთ-ერთი ყველაზე მასიური დარტყმა განახორციელა დღემდე. უკრაინის საჰაერო ძალების განცხადებით, ჯამში გამოვლინდა 90 რაკეტა და 600 დრონი. მათი თქმით, წინასწარი მონაცემებით ჩამოგდებული ან გადაჭერილია 55 ბალისტიკური და ფრთოსანი რაკეტა და 559 დრონი, ხოლო 19 რაკეტა შესაძლოა მიზანს ვერ მისთვდა. თუმცა მათ აღიარეს, რომ 45 ადგილზე დაფიქსირდა 16 პირდაპირი რაკეტისა და 51 დრონის დარტყმა. უკრაინის საჰაერო ძალების წარმომადგენელმა იური იგნატმა, როგორც ჩანს, ეწინააღმდეგებოდა ამ გადაჭერის მაჩვენებლებს. ჩვენ მართლაც სერიოზული თავდასხმა გქონდა, 90 რაკეტა, 600 დრონი, თითქმის ყველა დედაქალაქში. ასე რომ ეს ნამდვილად პრობლემაა, განაცხადა მან. მოწოდებული ვიდეოებიდან ჩანს, რომ თავდასხმის დროს ქალაქის თავზე საჰაერო თავდაცვის აქტივობის ძალიან ცოტა მტკიცებულებაა. თუმცა რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ საჰაერო თავდაცვა უფრო წარმატებული იყო სხვა რეგიონებში, რომლებიც დაიტაკა. ჩერკასი, ხარკივი, ოდესა, პოლტავა, სუმი და ჟიტომირი. რუსებს როგორც ჩანს, ასევე ჰქონდათ მინიმუმ ერთი დათმობა ბევრად განხილული, ეგრეთ წოდებული რუსული ზესაიარაღით, ორეშნიკით. ზელენსკიმ დაადასტურა გავრცელებული გეოლოკაციური კადრებიდან მიღებული მტკიცებულება, რომ ორეშნიკმა დაარტყა ბილიას სივკას ქალაქს კიევის რეგიონში. დარტყმის სხვადასხვა ვიდეოკადრი გავრცელდა, რომელთაგან ერთ-ერთი საინტერესოა იმით, რომ გეოლოკაციით დონეცკის ქალაქშია გადაღებული. ამ კადრების მიხედვით ჩანს, რომ მეორე დარტყმა მოხდა დონეცკის ჩრდილოეთ ნაწილში, სადღაც იმ ხაზზე, რომელიც ქალაქიდან გადის დონეცკისა და ხარკოვის აღმოსავლეთ ოლქებში და შემდეგ რუსეთის ბელგოროდის რეგიონში. სხვა ცნობები ამტკიცებენ, რომ მეორე ორეშნიკიც გაუშვეს, მაგრამ ის ვერ იმუშავა და სადღაც რუსეთის ან ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩამოვარდა. ესეთი ტიპის ანალიზს ძველ სამხედრო არხებზე YouTube-ზე ვერ ნახავთ. თუ გსურთ ყოველდღიურად მიიღოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები და გაიგოთ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, დააჭირეთ გამოწერის ღილაკს. ეხლა გაურკვეველია, რას დაარტყეს რუსებმა ბილიას სივკაში და იყო თუ არა ეს მათი ნამდვილი სამიზნე. დარტყმის ადგილთან ახლოს არის აეროდრომი და სამრეწველო ზონა, სადაც შეიძლება სამხედრო ობიექტებიც იყოს განთავსებული, მაგრამ როგორც ჩანს, მათ დაარტყეს სამოქალაქო სასოფლო, სამეურნეო და სამრეწველო ობიექტებს და მხოლოდ ზედაპირული ზიანი მიაყენეს. მიუხედავად ამისა, ორეშნიკის გამოყენებამ მკაცრი დაგმობა გამოიწვია ევროპელი ლიდერების მხრიდან. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა დააგმო ეს დარტყმა, როგორც რუსეთის აგრესიული ომის ჩიხისა და გამოუვალობის ნიშანი.
გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა ეს თავდასხმა უპასუხისმგებლო ესკალაციად შეაფასა და დაადასტურა, რომ გერმანია მტკიცედ დგას უკრაინის გვერდით. და კაია კალასმა, ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის ხელმძღვანელმა, მისი გამოყენება პოლიტიკურ დაშინების ტაქტიკად და უპასუხისმგებლო ბირთვულ ზღვარზე თამაშად შეაფასა. ორეშნიკი ძირითადად ბირთვული იარაღისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ მისი ტვირთი 6 რაკეტა, რომელთაგან თითოეული უშვებს 6 საბრძოლო ელემენტს, შეიძლება გამოყენებული იქნას მხოლოდ როგორც სუფთა კინეტიკური იარაღი. საერთოდ არ აქვს საბრძოლო თავაგი. პუტინმა ადრე განაცხადა, რომ მის კონსტრუქციაში გამოყენებული სპეციალური მასალები თითქმის ისეთივე ტემპერატურაზე იწვის, როგორც მზის ზედაპირი და რომ რაკეტებს შეუძლიათ ღრმად შეაღწიონ გამაგრებულ ნაგებობებში ამის შედეგად. ბილია სივკაზე დათმა არაბირთვული იყო. სოკოს ფორმის ღრუბელი ან რადიაცია არ დაფიქსირებულა, მაგრამ ბირთვული მუქარა, რაზეც კალასი საუბრობდა, ნათელია. რუსეთის გზავნილია, რომ შემდეგი ორეშნიკის დარტმა შეიძლება ბირთვული ქობინებით განხორციელდეს. და ამ ეტაპზე არ არსებობს მტკიცებულება, რომ უკრაინას ან საერთოდ ვინმეს გააჩნია საჰაერო თავდაცვის სისტემა, რომელსაც მისი შეჩერება შეუძლია. მაგრამ ორეშნიკი სულაც არ იყო თავდასხმის დროს გამოყენებული ერთადერთი ტიპის რაკეტა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, დარტყმები განხორციელდა ორეშნიკის, ისკანდერის, კინჟალისა და სირკონის რაკეტებით, ასევე საჰაერო, საზღვაო და სახმელეთო ფრთოსანი რაკეტებითა და საბრძოლო დრონებით. მათ განაცხადეს, რომ დაარტყეს უკრაინის სახმელეთო ძალების მთავარი სარდლობის სამეთაურო პუნქტებს, თავდაცვის სამინისტროს მთავარი სადაზვერო სამმართველოსა და სხვა უკრაინულ სამეთაურო პუნქტებს, ასევე დაუკონკრეტებელ სამხედრო ინფრასტრუქტურას. როგორც ყოველთვის მათ ასევე განაცხადეს, რომ სამოქალაქო ობიექტები მიზანში არ აუღიათ, მაგრამ მტკიცებულებები მკაფიოდ მიუთითებს საპირისპიროზე. ცნობების მიხედვით დაზიანდა საცხოვრებელი შენობები, სავაჭრო ცენტრები და გადაუდებელი დახმარების სამსახურების შენობები. ზელენსკიმ განაცხადა, რომ სულ 4 ადამიანი დაიღუპა და 100 დაშავდა. წყლის მომარაგების ობიექტიც დაიბომბა და კიევში ჩერნობილის მუზეუმი ფაქტობრივად განადგურდა. უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრმა იგორ კლიმენკომ მუზეუმზე თავდასხმა ისტორიის, მეხსიერებისა და სიმართლის განზრახ შეტევად შეაფასა. მანამდე კიევის მერმა ვიტალი კლიჩკომ განაცხადა, რომ 1 ადამიანი დაიღუპა მას შემდეგ, რაც ცენტრალურ შევჩენკოს რაიონში 9 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს დაარტყეს და ზედა სართულებზე ხანძარი გაჩნდა. იმავე რაიონში სკოლასთან საჰაერო თავდასხმის თავშესაფართან ახლოს დარტმა მისი შესასვლელი ნანგრევები ჩახირგა და რამდენიმე ადამიანი შიგნით გამოკეტა. მიღებული ინფორმაციით, კიევის ყველა რაიონმა ზიანი მიიღო. მნიშვნელოვანია, რომ უკრაინული მხარის მიერ დადასტურებული ერთადერთი სამხედრო ინფრასტრუქტურა, რომელიც დაზიანდა, იყო უკრაინის სახმელეთო ძალების სანტლობის შენობა. თუმცა უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ცნობილი მრჩევლის სერგეი ფლეშ-ბესკლესნოვის თქმით, ეს ობიექტი ომის დაწყების შემდეგ აღარ გამოუყენებიათ. მან ასევე დაადასტურა, რომ ლუკინოვკის ქარხანა, რომელიც უკვე დაზიანებული იყო წინა დაბომბების შედეგად, კვლავაც დაზიანდა. ასე რომ, საბოლოოდ გაუკვეველია, რას მიაღწიეს რუსებმა ამ ყველაფრით, გარდა იმისა, რომ კიევი აპოკალიფსის ცენტრად გამოიყურებოდა მზის ამოსვლისას. უკრაინელებმა თავდასხმა უმოქმედოდ მიიღეს, რა თქმა უნდა არა. შურისძიება, სწრაფი, გამანადგურებელი იყო და კვლავაც შეუჩერებლად გრძელდება. 27 მაისის ადრეულ საათებში უკრაინამ დათმა მიაყენა სამხედრო თვითმფრინავების სარემონტო ქარხანას ტაგანროგში, როსტოვის რეგიონში. გუბერნატორმა იური სლევზარმა განაცხადა, რომ საჰაერო თავდაცვამ ქალაქის თავზე რაკეტა ჩამოაგდო, რომლის ნამსხვრევებმა 2 ქალი დაშავდა, ერთ-ერთი მათგანი მძიმედ. თუმცა რუსული გამოცემა ასტრას მიერ ანალიზირებული ვიდეო მასალა მიუთითებს, რომ დათმა განხორციელდა 325 საავიაციო სარემონტო ქარხნის მახლობლად, რომელიც რუსული სამხედრო თვითმფრინავების მომსახურებას უზრუნველყოფს. მათ შორის ან-12 და ილ-66 სატრანსპორტო თვითმფრინავები, სუ-24 ბომბდამშენები, სუ-25 შეტევითი თვითმფრინავები და მი-8 და მი-24 ვერტმფრენები. ეს ობიექტი ევროკავშირის, აშშ-სა და უკრაინის მიერ სანქცირებულია, რადგან ის მხარს უჭერს რუსეთის სამხედრო ძალისხმევას. მაშინ უფრო ჩრდილოეთით უკრაინული რაკეტების თავდასხმის შედეგად აფეთქებები მოხდა ვორონეჟში მდებარე ბალტიმორის სამხედრო აეროდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ბაზა სუ-24 ტიპის გამანადგურებელ ბომბდამშენებს მასპინძლობს, რომლებსაც რუსეთი აქტიურად იყენებს უკრაინაზე თავდასხმებში. ვორონეჟის გუბერნატორმა ალექსანდრ გუშევმა განაცხადა, ქალაქის თავზე 2 მაღალი სიჩქარის სამიზნე განადგურდა, ხოლო ნამსხვრევებმა დააზიანა სამოქალაქო ობიექტები, მაგრამ მსხვერპლი არ ყოფილა. უკრაინულმა სადამკვირვებლო არხმა ხელანოა პლიუსმა განაცხადა, რომ სამიზნეები ბრიტანულ-ფრანგული Storm Shadows ტიპის ფრთოსანი რაკეტები იყო, რომლებიც აეროდრომზე იყო მიმართული. ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოში ჩანს, როგორ ადის სქელი შავი კვამლი დარტყმის შემდეგ, რაც მიუთითებს პირდაპირ მოხვედრაზე და არა ნამსხვრევების დაზიანებაზე. იმავე ღამეს უკრაინულმა ძალებმა კვლავ დაარტყეს ბრძოლაში ჩართულ ქალაქ თუაფსეს, კრასნოდარის მხარეში. ეს მინიმუმ მეხუთე შემთხვევაა, როცა ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქი მხოლოდ 2026 წლის გაზაფხულზე დაარტყეს. ქალაქში მდებარეობს მნიშვნელოვანი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა და საზღვაო ტერმინალი, სადაც ქარხნის პროდუქცია გემებზე იდვირთება ექსპორტისთვის. წინა დათმამ 1 მაისს ქალაქი დროებით საცხოვრებლად უარგის ჯოჯოხეთად აქცია, სადაც ჰაერი იმდენად სქელი იყო კვამლით, რომ სუნთქვა საშიში და ტოქსიკური გახდა. ნავთობით გაჯერებული შავი წვიმა და მასიური ნავთობის ლაქა, რომელიც თითქმის 1 თვის შემდეგაც კი ბოლომდე არ გაწმენდილა. ბოლო თავდასხმა, როგორც ჩანს, საზღვაო ნავთობის ტერმინალსა და გადამამუშავებელ ქარხანას მიემართებოდა, რამაც დიდი ხანძარი გამოიწვია.
კრასნოდარის მხარის ოპერატიულმა შტაბმა, როგორც მოსალოდნელი იყო, ზიანი აღწერა, როგორც დრონის ნამსხვრევების ჩამოვარდნის შედეგად გამოწვეული. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, როგორც თაგანროგსა და ვორონეჟში ვნახეთ, ეს პირდაპირი დართმის ევფემიზმია. ბოლოს ოკუპირებულ ირიმსაც შეუტიეს, როგორც ხშირად ხდება ხოლმე. სევასტოპოლის გუბერნატორმა მიხაილ რაზვოზაევმა განაცხადა, რომ უკრაინულმა დრონებმა და Storm Shadow-ის რაკეტებმა ღამით ქალაქი დაადღეს. ერთმა რაკეტამ კი რუსეთის ცენტრალური ბანკის სამხრეთ დირექტორატის შენობა დააზიანა. დათმამ გამოიწვია სახურავზე ხანძარი და დააზიანა ფანჯრები და აივნები ახლო მდებარე საცხოვრებელ კორპუსებში. სხვერპლი არ დაფიქსირებულა, განაცხადეს ადგილობრივმა ოფიციალურმა პირებმა. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო მოგვიანებებით განაცხადა, რომ მისმა საჰაერო თავდაცვის სისტემებმა ღამით 7 რუსულ რეგიონსა და ყირიმში 140 უკრაინული დრონი ჩამოაგდეს და გაანადგურეს, თუმცა რაკეტების დატომებზე არაფერი უთქვამთ. ეხლა უკრაინა და მთელი მსოფლიო ემზადება იმისთვის, რაც შემდეგ მოხდება, მაშინ როცა ქვეყანა უდაოდ გეგმავს თავის შემდეგ დარტყმას. ორშაბათს უკრაინის საპასუხო დათმობამდე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოაცხადა, რომ მისი შეიარაღებული ძალები დაიწყებდნენ სისტემატურ დარტყმებს კიევში, უკრაინის სამხედრო სამრეწველო ობიექტებზე, ასევე ეგრეთ წოდებული გადაწყვეტილებების მიღების ცენტრებზე. მან უცხო ქვეყნის მოქალაქეებსა და დიპლომატიურ პერსონალს მოუწოდა დაეტოვებინათ ქალაქი, ხოლო მოსახლეობას ურჩია თავი აერიდებინათ სამხედრო და ადმინისტრაციული ზონებისთვის. მაშინაც კი აშეთეშს ვერ შეძლო შედეგების თავიდან აცილება. გაფრთხილებიდან მალევე, გავრცელებული ინფორმაციით, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა დაურეკა სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოს და მკაფიოდ განუცხადა, რომ ვაშინგტონს უნდა დაეწყო დიპლომატების ევაკუაცია კიევში მდებარე აშშ-ის საელჩოდან. მაგრამ მისი გაფრთხილება, როგორც ჩანს, ძირითადად უგულებელყვეს. ოთხშაბათს კაია კალასმა განაცხადა, რომ ევროკავშირის დიპლომატები არ დატოვებდნენ ქვეყანას და მისი თქმით, მხოლოდ ერთმა ქვეყანამ დაიწყო საელჩოს დაცლა, აშშ-ში, რომელმაც ეს მტკიცება მაშინვე უარყო. აშშ-ის საელჩო ღია, ჩვენი ოპერაციებში ცვლილებები არ არის და სხვა ინფორმაცია მცდარია, წერია X-ზე. ეს კაია კალასის მორიგი უხერხული განცხადება, ამაც მედიისა და ანალიტიკოსების მხრიდან მზარდი კრიტიკა გამოიწვია. მიუხედავად ამისა, ევროპელი დიპლომატები, როგორც ჩანს, ადგილზე რჩებიან, მიუხედავად მკაცრი რუსული გაფრთხილებისა, რომელიც მიანიშნებს, რომ კიევის ადმინისტრაციულ რაიონს შესაძლოა მძიმე დარტყმა მიადგეს. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანდრეი სიბრიმ მოსკოვის გაფრთხილებები უსიცხვილო შანტაჟად შეაფასა და განაცხადა, რომ ეს მუქარები ვერ შეაშინებს დასავლელ დიპლომატებს, რომლებიც უკრაინის დედაქალაქში მუშაობენ. მართლა ევროკავშირის ელჩმა უკრაინაში კატერინა მლადენოვამ ევაკუაციის მოწოდებები უარყო და აღნიშნა, რომ დასავლეთის მისიები ქალაქში დარჩებიან. მაგრამ ამ თავდაჯერებულობის მიღმა არსებობს ნიშნები, რომ უკრაინა შეშფოთებულია იმით, თუ რამდენად მძიმე შეიძლება იყოს რუსეთის შემდეგი დარტყმები. ოთხშაბათს ცნობილი უკრაინელი ანალიტიკოსი გენერალ-ლეიტენანტი იგორ რომანენკო ამტკიცებდა, რომ რუსეთი ბალისტიკურ რაკეტებს აგროვებს და დაახლოებით ერთ კვირაში მასიურ დარტყმას შეიძლება განახორციელოს. გენერალური შტაბის ყოფილი მოადგილე და ორგანიზაცია უსაფრთხო ცა უკრაინის თავზე სტამფუძნებელი ამბობს, რომ რუსეთი ზრდის ბალისტიკური რაკეტების წილს თავის შეტევებში, რათა ისარგებლოს უკრაინის საჰაერო თავდაცვის ანტიბალისტიკური რაკეტების დეფიციტით. ასევე ოთხშაბათს ზელენსკიმ ღია წერილი მისწერა პრეზიდენტ დონალდ ტრამპს, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით კონგრესს გადასცა უკრაინის ელჩმა აშშ-ში ოლენა სტეფანიშინამ. ამ წერილში მან ღია დააღწერა უკრაინის ანტიბალისტიკური სარაკეტო თავდაცვის კრიტიკული დეფიციტი და სთხოვა აშშ-ს დააჩქარონ პეტრიოტის გადამჭრელი რაკეტების მიწოდება. რაც შეეხება ბალისტიკური რაკეტებისგან დაცვას, ჩვენ თითქმის სრულად ვერ ვდნობით შეერთებულ შტატებს. მიმდინარე მიწოდების ტემპი Pearl-ის პროგრამის ფარგლებში აღარ შეესაბამება იმ საფრთხის რეალობას, რომელსაც ვაწყდებით. გთხოვთ დაგვეხმაროთ უკრაინის საჰაერო სივრცის რუსეთის რაკეტებისგან დაცვაში, დაწერა მან. არ არის ნათელი უპასუხა თუ არა ტრამპმა, ან როგორ შეიძლება უპასუხოს. მაგრამ ამავდროულად რუსმა ბლოგერებმა აღნიშნეს, რომ ამ კვირის დარტყმები ძირითადად რუსეთის საჰაერო ძალებთან დაკავშირებულ ობიექტებზე იყო მიმართული, განსაკუთრებით იმ ველებსა და ობიექტებზე, საიდანაც მათი თქმით, რუსეთი უკრაინაზე რაკეტებს უშვებს. ისინი ვარაუდობენ, რომ ეს შეიძლება იყოს მცდელობა, თავიდან აიცილონ ან შეაფერხონ მასიური დათმა, რომელიც როგორც რომანენკო ამტკიცებს, უკვე მზადდება. მაგრამ არსებობს კითხვა, რომელზეც არავის სუსტ აფიქრება და ამისთვის კარგი მიზეზიც აქვს. მიიღებს თუ არა პუტინი გადაწყვეტილებას ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენებაზე. რუსეთში მყარი ხაზის მიმდევრები განიცდიან ბოლო დროს ფრონტზე განცდილ წარუმატებლობებს. უკრაინის მზარდ შესაძლებლობას დაუსჯელად მიაღწიოს რუსეთის სიღრმეში და ახლა უკვე სტარობილსკის თავდასხმასაც. ისინი მოითხოვენ უკიდურესად მკაცრ ზომებს, მაგრამ სადავოა, აქვს თუ არა რუსეთს რეალურად საკმარისი ჩვეულებრივი სამხედრო ძალა კიევისთვის, მართლაც გამანადგურებელი დათქმის მისაყენებლად, ან პოტენციური შედეგების გასამკლავებლად. პროფესორ სერგეი კარაგანოვის მსგავსი ხმები, რომელიც საგარეო და თავდაცვის პოლიტიკის საბჭოს პრეზიდიუმის საპატიო თავმჯდომარეა, დიდი ხანია მოუწოდებენ პუტინს, რომ უკრაინის მიმართ უფრო მკაცრი ზომები მიიღოს, მაგრამ პუტინმა ისინი ძირითადად ჩაახშო. ეხლა კარაგანოვის გზავნილი, როგორც ჩანს, უფრო მეტ გამოხმაურებას იწვევს. ის ამტკიცებს, რომ თუ რუსეთის უზარმაზარი ბირთვული არსენალი თავისთავად საკმარისი არ იქნება აგრესიის შესაკავებლად, რუსეთს მოუწევს მათი ნაწილის გამოყენება, რათა აღადგინოს შეკავების მექანიზმი. და ის მხოლოდ უკრაინაზე დათმებს არ მოითხოვს. ის ასევე სურს, რომ სამიზნე დაიღოს ის ევროპული ქვეყნები, რომლებიც ყველაზე მეტად უჭერენ მხარს უკრაინას.
სიმბოლური დარტყმებით დაწყება, შემდეგ კი შესაძლოა ნაკლებად სიმბოლურით გაგრძელება, უთხრა მან რუსულ გამოცემა ვესტის. ვლადიმერ პუტინმა ომის განმავლობაში არაერთხელ გაავლო წითელი ხაზები, თუმცა შემდეგ დამამცირებლად დაუშვა მათი გადაკვეთა რეაგირების გარეშე. უკრაინამ და მისმა მრავალმა მხარდამჭერმა ქვეყანამ ყოველ ჯერზე გამოიყენეს შესაძლებლობა, რომ გაეზარდათ ფსონი, მაგრამ ამჯერად ეს სხვანაირად იგრძნობა. ვლადიმერ პუტინი კიდევ ერთხელ ვერ დაიცავს საკუთარ ხაზს, თუ მართლაც სტარობილსკი იყო ბოლო წვეთი, როგორც სერგეი ლავროვმა თქვა. და თუ რუსეთი მზად არის და რაც მთავარია, შეუძლია განახორციელოს მართლაც გამანადგურებელი დარტყმა უკრაინაზე ან მის ფარგლებს გარეთ, როგორ მოახდენს დასავლური სამყარო რეაგირებას. რუსეთ-უკრაინის ომზე ბევრი რეპორტაჟი მხოლოდ ფრონტის ხაზებზეა კონცენტრირებული. ხშირად ხედავთ ამბებს იმის შესახებ, რომ ერთმა ან მეორე მხარემ წინ წაიწია, ან დაიკავა სადავო დასახლება. ანალიტიკოსები კი დეტალურად სწავლობენ სტატისტიკას ორივე მხარის ტერიტორიული მოგებებისა და დანაკარგების შესახებ. მაგრამ ეს ომი მხოლოდ ფრონტზე არ მიმდინარეობს. ფაქტობრივად, მეორე ომიც მიმდინარეობს ბევრად უკან, უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე, როგორიცაა ხერსონი და ერიმი. ეს ომი შეიძლება ითქვას ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ფრონტის ხაზის კონტროლისთვის ბრძოლა, რადგან მას გაცილებით დიდი გავლენა აქვს თითოეული მხარის გრძელვადიან გამარჯვების პერსპექტივებზე. ეს ომია, რომელსაც რუსეთი აგებს და ამის მტკიცებულება აშკარად ჩანს. ერთ დროს უსაფრთხო გზები ეხლა ჯოჯოხეთის მაგისტრალებად იქცევა. დიდი ხნის მომარაგების ხაზები იჭრება. კავშირები იჭრება, კოლონები იწვის, გადაადგილება იზღუდება დრონებითა და რაკეტებით და მოულოდნელი დარტყმებით, რომელთაც ვერავინ იწინასწარმეტყველებდა ან მოემზადებოდა. ნაბიჯ-ნაბიჯ, რუსეთის შესაძლებლობა მოამარაგოს ფრონტის ხაზი, საწოვე მიეწოდოს თავის უზარმაზარ სამხედრო მანქანას და აწარმოოს ეს ომი უკრაინის მიერ ნადგურდება. ეს არის ომი, ომის მიღმა. და რომ გავიგოთ, რატომ არის ეს ასე მნიშვნელოვანი, ჯერ უნდა გავიგოთ ოქროს წესი თანამედროვე კონფლიქტების შესახებ. ისინი აუცილებლად არ იგებს ის მხარე, რომელსაც მეტი ტანკი, ჯარისკაცი ან სხვა რესურსი აქვს, არამედ ის, ვინც ამ რესურსების ეფექტიანად გადაადგილების ხელოვნებას ფლობს. როგორც ლეგენდარულმა ამერიკელმა გენერალმა ომარ ბრედლიმ ერთხელ თითქოს თქვა, მოყვარულების სტრატეგიაზე საუბრობენ, პროფესიონალები კი ლოგისტიკაზე. განსაკუთრებით ისეთ კონფლიქტში, რომელიც ამდენ ხანს გრძელდება, ლოგისტიკა ისეთივე მნიშვნელობისაა, როგორც საერთო ცეცხლის ძალა. თუ რუსეთს სურს უკრაინაზე ზეწოლა შეინარჩუნოს ასობით მილზე გადაჭიმულ ფრონტის ხაზზე, მას უნდა შეეძლოს უსაფრთხოდ გადაიყვანოს ჯარები ამ ტერიტორიებზე. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. მას ასევე სჭირდება სხვა მნიშვნელოვანი მარაგების, მაგალითად იარაღისა და საბრძოლო მასალის ტრანსპორტირების საშუალებები. სარემონტო ჯგუფებს უნდა შეეძლოთ მისვლა იმ ადგილებში, სადაც ტანკები და ჯავშან მანქანები დაზიანებულია. სამედიცინო ჯგუფებს უნდა შეეძლოთ შესვლა სახიფათო ზონებში, დაჭრილი ჯარისკაცების ევაკუაციისთვის. საწოვი უწყვეტად უნდა მიეწოდებოდეს ფრონტს, რათა რუსეთის შეტევით ჯგუფებს რეალურად შეეძლოთ თავიანთი ტექნიკის მუშაობის გაგრძელება და შეტევის გეგმების განხორციელება. ყოველი ფრონტის ხაზის ძალის უკან უნდა იყოს უზარმაზარი და რთული ლოგისტიკური და მომარაგების ქსელი, რომელიც უზრუნველყოფს მათ კვებასა და შენარჩუნებას. და თუ ეს ქსელი დაინგრა, ან თუნდაც დაირღვა, ყველაფერი დანარჩენს მის გარშემო დაინგრევა. ამ მომარაგების ხაზების გარეშე ნებისმიერი არმია მნიშვნელოვნად სუსტდება, რაც მის მოწინააღმდეგეს საშუალებას აძლევს საპასუხო დარტყმა მიაყენოს. აი რატომ, მიუხედავად იმისა, რომ ფრონტის ხაზზე ბრძოლებს და ტერიტორიის კონტროლის სტატისტიკას მნიშვნელობა აქვს, ეს ომი აღარ არის მხოლოდ იმაზე, თუ რომელი მხარე აკონტროლებს რომელ მიწის ნაკვეთს. ეხლა როცა ომი მეხუთე წელს შედის, სულ უფრო მეტად ხდება მნიშვნელოვანი ის, თუ რომელი მხარე შეძლებს ოპერაციების შენარჩუნებას და მეტხანს გაძლებს. ეს გადაიქცა განძლეობის კონფლიქტად და უკრაინა ამას კარგად აცნობიერებს. უკრაინა აცნობიერებს, რომ აუცილებელი არ არის ყველა რუსული ტანკის განადგურება, თუ შეძლებს უზრუნველყოს, რომ ამ ტანკებს არ ექნებათ საწვავი გადაადგილებისთვის. არ არის საჭირო ყველა რუსი ჯარისკაცის მოკლოკლა, თუ შეძლებს მოწყვეტას იმ ხაზების, რომლებიც მათ საკვებით ამარაგებს. ამიტომაც მან შეცვალა სტრატეგია და ინდივიდუალური საბრძოლო ერთეულების ნაცვლად მთლიან სისტემას უპევს, რომელიც ამ ერთეულებს ამუშავებს და აკავშირებს. ეს ცვლილება შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს, რადგან ჩვენ არაერთხელ გვინახავს, როგორ შეუძლია ლოგისტიკას ყველაზე ძლიერი არმიებიც კი გამარჯვებამდე მიიყვანოს, ან კრახამდე, მთელი ისტორიის განმავლობაში. ცნობილმა ფრანგმა იმპერატორმა ნაპოლეონ ბონაპარტმა მაგალითად, მწარე გამოცდილებით ისწავლა, რამდენად გადამწყვეტი შეიძლება იყოს ლოგისტიკა, როცა თავისი დიდი არმია რუსეთში შეიყვანა და სწრაფ გამარჯვებას ელოდა. საბოლოოდ მან შეკრიბა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი საბრძოლო ძალა, რაც კი ოდესმე უნახავს ევროპას, თუ არა მთელ მსოფლიოს. მაგრამ რაც უფრო ღრმად შედიოდა მისი არმია რუსეთში, მით უფრო იზრდებოდა ზეწოლა მომარაგების ხაზებზე. საბოლოოდ ეს ხაზები უბრალოდ ზედმეტად გაიწელა და გარდაულად გაწყდა. საკვების მარაგი შემცირდა, ფრონტზე საბრძოლო მასალის მიწოდება საკმაისად სწრაფი აღარ იყო. ცხენები იხოცებოდნენ და მკაცრი ზამთრის პირობები ყველაფერს კიდევ უფრო ართულებდა. გერმანელებმა მსგავსი კოშმარი გადაიტანეს მეორე მსოფლიო ომის დროს. ეს კვლავ რუსეთში მოხდა, სადაც ნაცისტური ძალები საბჭოთა ტერიტორიაზე შეიჭრნენ. იმ იმედით, რომ მათი ბლიცკრიგის ტაქტიკა, რომელიც ასე იყო დამოკიდებული სისწრაფესა და იმპულსზე, მტრისთვის დაუძლეველი აღმოჩნდებოდა. მაგრამ რაც უფრო შორს მიდიოდნენ, მით უფრო რთული ხთული ხდებოდა ამ უმნიშვნელოვანესი მომარაგების ხაზების შენარჩუნება.
და მოულოდნელად მსოფლიოს ყველაზე საშიშ სამხედრო ძალასაც კი სტალინგრადში თეთრი დროშის აფრიალება მოუწია. თანამედროვე პირობებშიც კი ლოგისტიკა რჩება ნებისმიერი წარმატებული სამხედრო ძალის საფუძვლად. მაგალითად, შეერთებული შტატების წარმატება ოპერაცია უდაბნოს ქარიშხლის დროს მხოლოდ იმით არ იყო განპირობებული, რომ მას უკეთ მომზადებული ჯარი და უმაღლესი ტექნიკა ჰყავდა. ეს ასევე იმიტომაც იყო, რომ ამერიკულმა ძალებმა ყველაზე ეფექტური და გონივრული გზები იპოვეს საწვავის, საბრძოლო მასალისა და სხვა მარაგების უზარმაზარი რაოდენობის გადასატანად, თუნდაც რთულ უდაბნოს პირობებში. თანამედროვე კონფლიქტები, როგორიცაა ეს და უკრაინის ომი, რესურსებს საოცარი სისწრაფით ხარჯავს, რაც ლოგისტიკასა და მომარაგების ჯაჭვებს უფრო მნიშვნელოვანს ხდის, ვიდრე ოდესმე. იმისთვის, რომ მხოლოდ ფრონტზე ზეწოლა არ მოახდინოს, არამედ შეინარჩუნოს კონტროლი დაკავებულ ტერიტორიებზეც, რუსეთს იძულებული აქვს ააშენოს და დაეკუთვნოს სარკინიგზო კვანძების, საწყობების, კოლონების, სარდლობის პუნქტებისა და სატრანსპორტო დერეფნების რთულ ქსელს. და სწორედ ეს ობიექტებია ის მიზნები, რომელთა განადგურებასაც უკრაინა მიზნად ისახავს. ბოლო კვირებსა და თვეებში მრავალი წარმატებული დარტყმა განხორციელდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე და მის ფარგლებს გარეთაც კი მიზანში ამოღებული იყო ლოგისტიკური კვანძები, რომლებიც რუსეთს ყველაზე მეტად სჭირდება. საბრძოლო მასალის საწყობები ცეცხლში გაეხვა. სარკინიგზო კვანძები განადგურდა. საგზაო ქსელები უკრაინული დრონების მიერ ალყაშია მოქცეული, რომლებიც ზემოდან დაფრინავენ, მიწას აკვირდებიან და ელოდებიან პირველ ნიშნებს რუსული კოლონის გამოჩენისა, რათა ცეცხლი დაატეხონ თავს. მაგრამ უკრაინა ამით არ ჩერდება. ის მზადაა კიდევ უფრო გაზარდოს ზეწოლა, რადგან ქვეყნის თავდაცვის მინისტრმა მიხაილო ფედოროვმა 27 მაისს გამოაცხადა ეგრეთ ოლეგონდე ლოგისტიკური ბლოკადის კამპანია. დეტალურ პოსტში თავის ოფიციალურ ტელეგრამ არხზე ფედოროვმა გაამხილა, რომ ეს იქნება ორსაფეხურიანი პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავს საშუალო დონის დათმოების გაძლიერებას და რუსული შესაძლებლობების სისტემატურ განადგურებას ოპერაციულ სიღრმეში. ჩვენი ამოცანაა კიდევ უფრო გავზარდოთ ზეწოლა რუსების ზურგში და მოусპოთ მათ აქტიური შეტევითი ოპერაციების განხორციელების შესაძლებლობა. ლოგისტიკური ბლოკადის პირველი ეტაპი მთლიანად დაფინანსებას ეხება. უკრაინის თავდაცვის სამინისტრო უზარმაზარ თანხას 5 მილიარდ გრივნას გამოყოფს, რომელიც გამოყენებული იქნება უფრო ეფექტური საშუალო დარტყმის იარაღების შესაძენად, რათა რუსული ლოგისტიკური კვანძები ფრონტის ხაზხაზის მიღმა მრავალი მილით შორს დაიშალოს. ამ იარაღებში შედის ისეთი დრონები, როგორიცაა FP2 Hornet და Gulava, რომლებიც სხვა მოდელებთან შედარებით უფრო დიდ მანძილზე ფრენას და ჰაერში უფრო დიდ ხანს დარჩენას შეძლებენ. ზოგიერთი მათგანი ოპერაციულ მანძილს 200 კილომეტრამდე, ანუ 125 მილამდე აღწევს. ისინი ხშირად დამოუკიდებლადაც მოქმედებენ მტრის ტერიტორიაზე შესვლის შემდეგ. იყენებენ საკუთარ ხელოვნურ ინტელექტს რელიეფის დასათვალიერებლად და სამიზნეების გამოსვლენად თავლენად, იმის ნაცვლად, რომ ადამიან პილოტებზე იყვნენ დამოკიდებული. უკრაინის კიდევ უფრო მეტ ნაწილს მალე მიაწვიან ამ იარაღს, მაგრამ ყველას არა. ფედოროვმა გაამხილა, რომ სამინისტრო ჯილდოზე დაფუძნებულ სისტემაზე მუშაობს, სადაც მხოლოდ საუკეთესო ბრიგადებს აქვთ შესაძლებლობა გამოიყენონ უახლესი და საუკეთესო იარაღი. ფინანსებს მიიღებენ ყველაზე ეფექტური ბრიგადები და დანაყოფები E-Point-ის სისტემის მიხედვით. ის გუნდები, რომლებიც სპეციალიზდებიან მტრის ოპერატიულ სიღრმეში განადგურებაში და ამ კონკრეტულ სფეროში საუკეთესო შედეგებს აჩვენებენ. პირველმა დანაყოფებმა უკვე მიიღეს ფინანსები და დაიწყო პირდაპირი შესყიდვები. ეს ლოგიკური გადაწყვეტილებაა. საშუალო დონის დათმის იარაღების წარმოება უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე IAP FPV დრონების და უკრაინას უსასრულო ფინანსური რესურსები არ აქვს. ის ყოველთვის მოქმედებდა რესურსების მაქსიმალური გამოყენებით. ფრთხილად და გააზრებულ იყენებულად იყენებდა მის ხელთ არსებულ საშუალებებს, რათა არაფერი დაკარგულიყო. ამიტომ დიდი აზრი არ ექნებოდა ამ იარაღების გადაცემას ისეთ დანაყოფებზე, რომლებიც აუცილებლად ვერ გამოიყენებენ მათ სრულად. თუმცა, როდესაც ისინი გადაეცემათ საუკეთესო მოქმედ ბრიგადებს, უკრაინას ზრდის შანსს, რომ უფრო წარმატებული დათმობები მიაყენოს რუსეთს, რითაც მისი ლოგისტიკური ბლოკადა კიდევ უფრო ეფექტური ხდება. ფედოროვმა ასევე განმარტა პროგრამის მეორე ეტაპი. ჩვენ ცენტრალიზებულად ვიწვევთ ტენდერებს საშუალო დონის დარტყმითი იარაღის დიდი პარტიის შესაძენად. ღია ტენდერები არა მხოლოდ სისწრაფესა და წარმოების მასშტაბირებაზეა, არამედ მწარმოებლებს შორის კონკურენციაზე, კორუფციის რისკების მინიმიზაციაზე, გამჭვირვალობასა და საჯარო სახსრების ეფექტიან გამოყენებაზე. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, პირველი ეტაპი ეხება აქ და ახლა არსებულ სიტუაციას. საქმე იმაშია, რომ იარაღი მივაწოდოთ იმ ბრიგადებს, რომლებსაც ეს სჭირდებათ მტერზე ზეწოლის შესანარჩუნებლად. მეორე ეტაპი კი უფრო გრძელვადიანია. ეს ეხება სისტემის მასშტაბირებას ქვეყნის მასშტაბით, რათა სწრაფად გაიზარდოს საშუალო დარტყმის დრონების წარმოება. შეიქმნას მეტი კონკურენცია დრონების მწარმოებლებს შორის და სტანდარტიზდეს შესყიდვები მასშტაბურად, რათა მომავალ თვეებსა და წლებში ბევრად მეტი ასეთი იარაღის გამოშვება გახდეს შესაძლებელი. სანამ განვიხილავთ, რატო არის ეს მნიშვნელოვანი და რა გავლენას ახდენს უკვე ადგილზე, თქვენ უყურებთ სამხედრო გადაცემას. თუ ჯერ არ გამოგიწერიათ, ეხლა სწორედ ამის დროა. ფიოდოროვი ელოდება, რომ უკრაინა მალე იგრძნობს ამ პროგრამის სარგებელს და აღნიშნავს: უკვე ამ ზაფხულს საშუალო მანძილის დარტყმის შესაძლებლობების ცენტრალიზებული შესყიდვის შედეგები იგრძნობა ფრონტზე. წერი ვეღარ იგრძნობს თავს უსაფრთხოდ, თუნდაც საბრძოლო ხაზიდან დიდ მანძილზე. არსებობს მრავალი დამაჯერებელი მტკიცებულება, რომელიც მიუთითებს, რომ რუსეთი უკვე განიცდის კიევის საშუალო დარტყმის კამპანიის დიდ დამანგრეველ შედეგებს. მართლა ასეა, როგორც თავად ფიოდოროვი აღნიშნავს, რუსებისთვის წინსვლის ფასი მუდმივად იზრდება.
ის აგზელებს ახსნას, რომ სულ ცოტა 2025 წლის ოქტომბერში რუსეთი საშუალოდ 67 ჯარისკაცს კარგავდა თითოეული მოპოვებული კვადრატული კილომეტრისთვის. ან წლის აპრილში ეს რიცხვი თითქმის გასამაგდა და თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე 179 დანაკარგს მიაღწია. მინისტრი აგზელებს, რუსეთი რეკორდულ დანაკარგებს განიცდის. ყოველ თვეში 25000-ზე მეტი ჯარისკაცი იღუპება ან ძიმედ იჭრება და ჩვენ ვაგრძელებთ ტემპის აჩქარებასაც. ის აღნიშნავს, რომ უკრაინამ ბოლო თვეების განმავლობაში 4-ჯერ გაზარდა მტრის ლოგისტიკის, საწყობების, ტექნიკის, სარდლობის პუნქტებისა და მომარაგების მარშრუტების განადგურება ოპერაციულ სიღრმეზე და შედეგები აშკარად ჩანს. რაც უფრო მეტად ნადგურდება რუსული ლოგისტიკა, მით ნაკლები იერიში ხდება ელბეძეის საბრძოლო ხაზზე. ფიოდოროვი ამისთვის ორ მთავარ მიზეზს ასახელებს. პირველი მიზეზია ის ფაქტი, რომ უკრაინამ თავისი სტრატეგია შეცვალა და უფრო მეტად კონცენტრირდა იმ სამიზნეებზე, რომლებიც ფრონტის ხაზიდან უფრო უკან მდებარეობს. მეორე მიზეზია ის ფაქტი, რომ რუსეთს აღარ აქვს სტომა Starlink-ის სატელიტურ სერვისზე, რომელიც მის ჯარისკაცებს ეხმარებოდა დრონების მართვაში, ერთმანეთთან კომუნიკაციასა და საბრძოლო მოქმედებების კოორდინაციაში. ამ ტექნოლოგიის გარეშე დარჩენილი რუსეთის ძალები ბრმად გადაადგილდებიან ფრონტის ხაზის სასიკვდილო ზონებში, ხოლო მათ უკან სრული ქაოსია. ეს ყველაზე კარგად ჩანს უკრაინის ოკუპირებულ სამხრეთ რეგიონებში, განსაკუთრებით დონეცკის სამხრეთ ნაწილებში, ასევე ზაპოროჟიესა და ხერსონში. იქ რუსეთი წლების განმავლობაში ეყრდნობოდა შედარებით მცირე რაოდენობის მომარაგების ხაზებს და უკრაინის ყოფილი ავტომაგისტრალები სამხედრო კოლონების მარშრუტებად გადააქცია. და წლების განმავლობაში რუსეთს ეს უპრობლემოდ გამოსდიოდა. ეს მარშრუტები იმდენად შორს იყო, რომ უკრაინას რეალურად და მუდმივად მათი მიზანში ამოღება არ შეეძლო. თუნდაც დროდადრო შეძლებოდა იშვიათი დათმის განხორციელება, უბრალოდ არ ჰქონდა შესაბამისი ტექნოლოგია, რომ ეს რეგულარულად გაეკეთებინა. მაგრამ ეს ყველაფერი შეიცვალა. ეხლა უკრაინას აქვს ეს ტექნოლოგია. მას აქვს იქს იარაღი, რომ დაარტყას ამ ადგილებს და ამას უაღრესად ეფექტიანად იყენებს. დონეცკში მაგალითად უკრაინის აზოვის ბრიგადამ, რომელიც პირველი ეროვნული გვარდიის კორპუსის ნაწილია, ახლახან გამოავლინა, რომ მისი შორ მანძილზე მოქმედი დრონები აქტიურად ირებენ რუსეთის მომარაგების მარშრუტებს ცეცხლის კონტროლის ქვეშ. უფრო კონკრეტულად, ისინი მიზანში იღებენ ორ მთავარ გზას, რომლებიც უკრაინის ქალაქ მარიუპოლში შედის. ამ გზებიდან ერთი აღმოსავლეთით რუსეთის პორტ ქალაქ თაგანროგისკენ მიდის, ხოლო მეორე უფრო ჩრდილოეთით, დონეცკის რეგიონში, ვოლნოვახამდე გრძელდება. ეს მარშრუტები წარმოადგენს უფრო დიდი სახმელეთო დერეფნის ნაწილს, რომელიც რუსეთს ოკუპირებულ ყირიმთან აკავშირებს და ამ პროცესში რამდენიმე ოკუპირებულ რეგიონს გადის. ეს კრემლისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გზაა, რათა საკვები, საბრძოლო მასალა და სხვა მარაგები ყირიმის ნახევარკუნძულზე გადაიტანოს, განსაკუთრებით ახლა, როცა ყველა სხვა გზა ან განადგურებულია, ან ძალიან სახიფათოდ მიიჩნევა გამოსაყენებლად. აზოვის ბრიგადამ 25 მაისს გამოაქვეყნა კადრები, სადაც მათი დრონები რეალურად სკანირებენ მოძრაობას გზებზე, არჩევენ რუსულ სამხედრო მანქანებს და მარტივად ურტყამენ მიზნებს. მიმაგრებულ აღწერაში აზოვმა დაწერა: აზოვი პატრულირებს მარიუპოლის მიმდებარე საზღვრის ტერიტორიას. უკრაინის ტერიტორია უნდა გათავისუფლდეს რუსი ჯარისკაცებისგან. ყველაზე საიმედო გზა ამის მისაღწევად არის სანიტარული ზონის გადატანა მტრის ლოგისტიკისთვის უფრო ახლოს, თავად რუსეთთან და ოკუპირებულ ყირიმთან. დანაყოფმა დაასკვნა, ოკუპანტებისთვის აზოვის ზღვის რეგიონი აღარ იქნება უსაფრთხო. და თუ ამ მტკიცებულებას დავეყრდნობით, ისინი აბსოლუტურად მართალნი არიან. უკრაინული დრონების რაოდენობის დასთან ერთად, რომლებიც ამ გზატკეცილებს პატრულირებენ, შესაძლოა მალე რუსეთისთვის მათი გამოყენება ძალიან სარისკო გახდეს. ეს კრემლს აღარ დაუტოვებს სიცოცხლის უნარიან ვარიანტებს, რომ ყირიმში შეიტანოს მარაგები, რომელიც ამჟამად ასევე მძიმე ალყაშია, რადგან უკრაინის დრონები და რაკეტები აზიანებენ და ანადგურებენ რეგიონის დარჩენილ საჰაერო თავდაცვის სისტემებსა და სამხედრო ობიექტებს. ეს მხოლოდ დონეცკში არ ხდება, არამედ ოკუპირებული ტერიტორიების სხვა ნაწილებშიც. დაახლოებით იმავე დროს, როდესაც აზოვი აკონტროლებდა მარიუპოლში შესასვლელ გზებს, კიდევ ერთმა უკრაინულმა ბრიგადამ 412, ანუ ნემეზისის ბრიგადამ ასევე გაამჟღავნა, რომ რუსმა ოფიციალურმა პირებმა ფაქტობრივად გადაწყვიტეს დაეხურათ ერთ-ერთი მთავარი ლოგისტიკური მარშრუტი, რომელიც სამხრეთ უკრაინაში გადიოდა. რორიას 80 ავტომაგისტრალი, რომელსაც კრემლი ნოვოროსიის მარშრუტს უწოდებდა, გადის ოკუპირებულ ქალაქებში, მარიუპოლიდან მელიტოპოლამდე, ზაპოროჟიეში და სიმფეროპოლამდე ფრიდიმში. ეს არის ყირიმის სახმელეთო დერეფნის ბოლო მონაკვეთი და შეიძლება ითქვას კრემლის ლოგისტიკური თავსატეხის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რადგან ამ რეგიონში რუსეთს არ აქვს ალტერნატიული გზები, რომლითაც შეძლებს თავისი მარაგების გადაადგილებას ერთი წერტილიდან მერტილიდან მეორეში. კრემლის ძალები სულ უფრო მეტად ეყრდნობიან ამ გზას სამხედრო ტექნიკისა და სხვა მარაგების დასავლეთისკენ გადასატანად. ასე იყო მანამ, სანამ არ გამოჩნდა ნემესისის ბრიგადა და არ გამოიყენა ახალი საიდუმლო შეტევითი დრონი, რომელიც აქამდე საჯაროდ არავის უნახავს და ცნობების მიხედვით უკიდურესად ეფექტიანად მუშაობს მტრის ზურგში, ანადგურებს ათეულობით რუსულ სატვირთოსა და საწვავის ცისტერნას. ტელეგრამზე ნემესისმა დაწერა: დანაკარგების მასშტაბმა აიძულა რუსული საბრძოლო და საოკუპაციო ხელისუფლება შეეზღუდათ მძიმე ტექნიკის გადაადგილება ეგრეთ წოდებული ნოვოროსიის გზატკეცილზე. მტრის მცდელობები გვერდისავლისთვის საველე და გრუნტის გზების გამოყენებაზე ასევე უშედეგოა. უკრაინული დრონები წარმატებით ამოიცნობენ და ანადგურებენ სამიზნეებს ნებისმიერ რელიეფზე. ეს უკავშირდება იმ ფოტოებსა და ვიდეო მასალას, რომლებიც ბოლო დროს სოციალურ ქსელებში გავრცელდა და მარიუპოლიდან გასულ მთავარ გზებს ასახავს. გზის ორივე მხარეს განლაგებულია დამწვარი სამხედრო ტექნიკის ნარჩენები და მობილქვავე ტანკების შასები.
რაც უდაოდ ამტკიცებს, რომ ეს გზები რუსებისთვის უსაფრთხო აღარ არის. როგორც ნემეზის პოსტი აღნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ცდილობს ალტერნატიული გრუნტის გზებისა და გზის გარეშე მარშრუტების გამოყენებას მომარაგების გასაგრძელებლად, უკრაინის დრონებს არანაირი პრობლემა არ აქვთ. იპოვონ და გაანადგურონ ისინი, სადაც არ უნდა წავიდნენ. ლოგიკურად რუსეთს უნდა შეეძლოს ამ ყოველფრის წინააღმდეგ რაიმეს გაკეთება. ის ამტკიცებს, რომ მსოფლიოში მეორე საუკეთესო არმია, ამაყობს თავისი უახლესი საჰაერო თავდაცვის სისტემებით. ის ყოველ წელს მილიარდობით დოლარს ხარჯავს თავის შეიარაღებულ ძალებში. თუმცა სწორედ ის მომარაგების ხაზები, რომელთა კონტროლსაც ამტკიცებს, სწრაფად გადაიქცევა მანქანების სასაფლაოდ. მიუხედავად იმისა, რომ რუსი რადიკალი ნაციონალისტები და Z ბლოგერები კრემლს მოუწოდებენ მიიღოს ზომები და დააყენოს ბადეები ან სხვა ანტიდრონული საშუალებები ამ გზებზე, ისინი კვლავაც ციდან თავდასხმის ქვეშ არიან. ეს სავარაუდოდ იმითაა განპირობებული, რომ უკრაინა მხოლოდ მარშრუტების განადგურებაზე არ არის კონცენტრირებული, არამედ მათ გარშემო არსებულ სხვადასხვა თავდაცრებზე. Kyle Glenma, ინფორმაციული მდგადობის ცენტრის გაუმძიებელმა, ახლახან გაამჟღავნა, რომ მიმდინარე წლის მარტსა და აპრილში უკრაინული დარტყმები რუსეთის საჰაერო თავდაცვისა და ელექტრონული ომის საშუალებებზე 300%-ით გაიზარდა. სულ დაახლოებით 80 სისტემა იყო მიზანში ამოღებული. მრავალი მათგანი ძვირადღირებულია და რთული შესაძლებელია. და ყოველ ჯერზე, როცა რუსეთი კარგავს თავდაცვით სისტემას, უკრაინისთვის კიდევ უფრო მარტივი ხდება მისი კვლავ დათმა, უფრო ძლიერად ვიდრე ადრე. როგორც გლენი აღნიშნავს, რუსეთისთვის საფრთხე მდგომარეობს საჰაერო თავდაცვის სისტემების ამ კოლექტიურ დანაკარგებში, რაც ფაქტობრივად იწვევს ჯაჯურ ჩავარდნას, რადგან თითოეული ინდივიდუალური დანაკარგი უკრაინული დრონების შემდგომი შეტევების ეფექტიანობას ზრდის. და ეს არ შეჩერდება. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ეს დაადასტურა 5 მაისს, როცა X-ზე დაწერა. საშუალო მანძილზე დათმების რაოდენობაც მნიშვნელოვნად გაიზარდა. ახლა 20 კილომეტრზე და მეტ მანძილზე დათმების რაოდენობა 2-ჯერ მეტია მარტთან შედარებით და 4-ჯერ მეტი თებერვალთან შედარებით. და კიდევ უფრო მეტი იქნება. ეს პრიორიტეტული მიმართულება, ული მიმართულება. პირდაპირ შედეგია ის, რომ რუსული დანაყოფები უკვე გრძნობენ ზეწოლას, ზუსტად ისე როგორც ნაპოლეონის ჯარები და ნაცისტები გრძნობდნენ 10 წლეულების წინ. ისინი იწყებენ თავიანთი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსების, როგორიცაა საბრძოლო მასალის საწყობები და სადლობის პუნქტები, გადატანას ფრონტის ხაზიდან უფრო შორს. ეს ორპირი მახვილია. ერთი მხრივ ეს შეიძლება დაეხმაროს ამ ადგილების ოდნა უფრო დაცულობას. მეორე მხრივ ეს კიდევ უფრო ართულებს ლოგისტიკას, რადგან მარაგებს უფრო დიდი მანძილის გავლაუწევთ. და რადგან უკრაინის დრონები კიდევ უფრო უკეთესად ახერხებენ ამ გრძელი მანძილების გადალახვას, შეიძლება მნიშვნელობა აღარ კონდეს, რამდენად შორს გადაიტანს რუსეთი თავის სარდლობის პუნქტებსა და მომარაგების კვანძებს. ისინი ყველა მალე აღმოჩნდება და განადგურდება, განგვირ კიევის სწრაფად განვითარებადი დრონების არმიის მიერ. მაშინაც კი რუსი ჟურნალისტები უკვე იწყებენ მომავალი კრიზისის დანახვას. ომის კორესპონდენტი დმიტრი სტეშინი აფრთხილებს, რომ თუ სასწრაფო ზომები არ იქნება მიღებული, მომდევნო თვეებში ლოგისტიკა დაინგრევა. ზუსტად ამაზეა უკრაინა დამყარებული. როდესაც რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა 2022 წელს უკრაინაში შეჭრა ბრძანა, მას სრული რწმენა ჰქონდა, რომ მისი ეგრეთ წოდებული სპეციალური სამხედრო ოპერაცია წარმატებით დასრულდებოდა. მარტივია რატომაც. პუტინს ხავდა უფრო დიდი არმია, ძლიერი ეკონომიკა და როგორც ჩანდა, უსასრულო რაოდენობის ჯარისკაცები და სამხედრო ტექნიკა, რათა საქმე ბოლომდე მიიყვანა. თუმცა, როცა ომი წლების განმავლობაში გრძელდებოდა, კრემლის რესურსები შემცირებას იწყებდა. ტანკები და ქვეითთა საბრძოლო მანქანები განადგურდა. ფლოტები შემცივდა, თავდაცვა დასუსტდა. და ახლა ბოლოს პუტინს ეწურება ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სამხედრო რესურსი, ხალხი. და თუ არ იქნებიან ადამიანები, რომლებიც მზად არიან დაიხურონ ჩაფხუტები, ჩაიცვან ჩექმები და ექმები და შევიდნენ საშიშ ფრონტის ხაზზე, სიცოცხლე საფრთხეში ჩააგდონ სამშობლოს დიდებისთვის, რუსეთს ნულოვანი შანსი აქვს ამ ომში გაიმარჯვოს. პუტინს ეს არ წარმოედგინა. როდესაც ომი დაიწყო, რუსეთს დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი არმია ჰყავდა, დაახლოებით 900,000 მოქმედი სამხედრო მოსამსახურით და 100,000 დამატებითი პარამილიტარით რეზერვში. უკრაინის არმიას შედარებისთვის 200,000-ზე ნაკლები ჯარი ჰყავდა. ისტორიული ტენდენციები აჩვენებს, რომ შემტევი ძალები სხვადასხვა მიზეზის გამო, როგორც წესი, უფრო მეტ დანაკარგს განიცდიან ვიდრე დამცველები. ამიტომ რუსეთის სარდლებს სავარაუდოდ გარკვეული დანაკარგების მოლოდინი ჰქონდათ. მაგრამ მათ ვერასდროს წარმოიდგენდნენ იმ დანაკარგების მასშტაბს, რაც მათ არმიას წინ ელოდა. როდესაც უკრაინამ ყველა მოლოდინს გადააჭარბა და გამორჩეული განძლეობა აჩვენა, რუსეთის დანაკარგები ზრდას იწყებდა. ომის ადრეულ ეტაპებზე კრემლმა თვეში რამდენიმე 1000 დანაკარგი განიცადა. 2023 წლისთვის ეს მაჩვენებელი დაახლოებით 15-დან 20,000-მდე გაიზარდა. 2024 წელს ეს მაჩვენებელი 30,000-ს გადააჭარბა. წლის ბოლოს კი მოკლე დროით 40,000-ს კი გადააჭარბა. 2025 წელსაც ანალოგიურად დამანგრეველი დანაკარგები იყო. საშუალოდ თვეში დაახლოებით 30,000 და ეს ტენდენციაა 2026 წელსაც გაგრძელდა. საგანგებოდ რომ წარმოვიდგინოთ ეს რიცხვი საბჭოთა ავღანეთის ომის დროს, რომელიც 1979 წლიდან 1989 წლამდე გაგრძელდა, საბჭოთა კავშირმა თითქმის 10 წლეულის განმავლობაში სულ 15-დან 20,000-მდე ჯარისკაცი დაკარგა. ეხლა რუსეთი ყოველთვე უფრო მეც კარგავს ვიდრე მაშინ მთლიანად დაკარგა.
სულ შეფასებით რუსეთმა 1.3 მილიონზე მეტი დანაკარგი განიცადა, დაახლოებით 500,000 დაღუპული და თითქმის მილიონი დაჭრილი. ეს რიცხვი 5-ჯერ აღემატება ქვეყნის საერთო დანაკარგებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველა რუსულ და საბჭოთა ომში, მათ შორის ავღანეთის ომსა და ორ ჩეჩნეთის ომში. სტრატეგიული და საერთაშორისო კვლევების ცენტრის მიხედვით, რუსეთმა განიცადა მეტი დანაკარგი ვიდრე რომელიმე დიდმა სახელმწიფომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ნებისმიერ ომში. თუმცა ალბათ ყველაზე შემაძრწუნებელი ფაქტი ის არის, რომ ეს საშინელი დანაკარგები პუტინისა და მისი კრემლის თანამოაზრეების თვალში კონფლიქტის პირველ რამდენიმე წელს მისაღებად მიიჩნეოდა. არ ქონდა მნიშვნელობა, რომ 10,000-ობით რუსი ჯარისკაცი სახლში ცხედრებით ბრუნდებოდა. არ ქონდა მნიშვნელობა, რომ ძმები, ვაჟები, ქმები და მამები მასობრივად იხოცებოდნენ, ან სიცოცხლისთვის დამახასიათებელ მძიმე დაზიანებებს იღებდნენ. არ ქონდა მნიშვნელობა, რადგან არმია მაინც წინ მიიწევდა, თუნდაც უმეტეს ადგილებში საკმაოდ ნელა და ყოველთვის იყვნენ ახალი რეკრუტები, რომლებიც მზად იყვნენ რიგების შესავსებად. სინამდვილეში რუსულმა არმიამ ომის პირველ წლებში კიდევ უფრო გაზარდა თავისი რაოდენობა. 2022 წელს ჩატარებული ნაწილობრივი მობილიზაციისა და შემდგომ წლებში რეკრუტირებაში განხორციელებული დიდი ინვესტიციების წყალობით. ქვეყნის მასშტაბით უამრავმა ჯამთელმა მამაკაცმა ნება-ოფლობით მოაწერა ხელი უკრაინაში საბრძოლველად. უმეტესობას ეგონა, რომ ომი ძალიან მალე დასრულდებოდა, ან მხოლოდ რამდენიმე თვე მოუწედათ სამსახური, სანამ ბარგს ჩაალაგებდნენ და სახლში დაბრუნდებოდნენ. ბევრი მოტყუდა, რომ თითქოს მარტივად შეძლებდა ფულის შონას. მოაწევდა ხელს, იმსახურებდა შედარებით უსაფრთხო ადგილას შორს ფრონტის ხაზიდან და შემდეგ სახლში დაბრუნდებოდა თავისი შრომის ნაყოფით. ზოგიერთი კი შანტაჟის ან ფაქტობრივად ინძულების გზით აიძულეს ხელმოწერა, რადგან რუსი რეკრუტიორები ძალიან ბინძურ მეთოდებს მიმართავდნენ. მაგალითად, ეთნიკურ უმცირესობებზე ზეწოლას და ხალხის დეპორტაციით დაშინებას, თუ კონტრაქტზე ხელის მოწერაზე უარს იტყოდნენ. მეთოდებს რეალურად მნიშვნელობა არ ჰქონდა. სანამ საკმარისი ახალი ჯარისკაცები არმიაში შედიოდნენ, რათა დაეფარათ დანაკარგები, კრემლის საომარი მანქანა უკრაინაზე დაუნდობელი იერიშს აგრძელებდა, მაგრამ ეს სამუდამოდ ვერ გაგრძელდებოდა. თუნდაც ქვეყანაში, სადაც მოსახლეობა 140 მილიონს აჭარბებს, მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის ჯამთელი ადამიანი მოიძებნება, ვინც რეალურად მზადაა და სურს ბრძოლაში ჩაერთოს. და რაც მეტი დრო გადიოდა, მით უფრო ხდებოდნენ ესელდე ადამიანები, რომ თუ ისინი მართლაც დარეგისტრირდებოდნენ, დიდი ალბათობით საკუთარ სასიკვდილო განაჩენსაც მოაწერდნენ ხელს. ამიტომ რეკრუტირება უფრო რთული გახდა და რუსეთი უფრო მეტად სასოწარკვეთილი აღმოჩნდა. ეს შანტაჟს გაცდა, მათ ციხეებიდან, მოძალადებიდან, მკვლელეები და მკვლელები გამოჰყავდათ და თავისუფლებას თავაზობდნენ, თუ ერთი წელი ფრონტზე გაატარებდნენ. ის ბრძოლის ველზე აგზავნიდა ადამიანებს მძიმე და სასიკვდილო დაავადებებით. მან დაიწყო ახალი სამხედრო სარეკლამო კამპანიები, სავსე-ტყუილებითა და პროპაგანდით, რომლებიც მიზნად ისახავდა გაჭირვებული სტუდენტების მოტყუებას ომში წასასვლელად. ეუბნებოდნენ, რომ ეს ვიდეო თამაშივით იქნებოდა და ჰპირდებოდნენ, რომ უსაფრთხოდ იმსახურებდნენ ფრონტის ხაზიდან შორს. მან დაიწყო ბრძანებების გაცემაც, რომ სკოლებსა და ბიზნესებს აქტიურად მოეძებნათ სტუდენტები და თანამშრომლები და ხელი მოეწერინებინათ სამხედრო კონტრაქტებზე. მან დაიწყო საზღვაებს გარეთ აწყურება, თავისი გავლენის გამოყენება აფრიკის მასშტაბით, რათა მოეტყუებინა ათასობით სხვა ეროვნების ადამიანი და ჩაება ომში, რომელშიც მათ არანაირი ინტერესი არ ჰქონდათ. საფრთხეში ჩაერენებინათ სიცოცხლე ქვეყნისთვის, რომელსაც ისინი არ აინტერესებდა. ბრძოლის ველზეც კი რუსი მეთაურები უფრო დაუნდობლები და სასტიკები გახდნენ მათ დაქვემდებარებაში მყოფი ჯარისკაცების მიმართ. აწამებდნენ, სცემდნენ და ირენებდნენ მათ, ვინც თუნდაც მცირედ სურვილს გამოხატავდა დეზერტირობისკენ. მაგრამ ეს ყველაფერი საკმარისი არ აღმოჩნდა დანაკარგების ნაკადის შესაჩერებლად და იმისთვის, რომ რუსული არმია ნელ-ნელა, მაგრამ აუცილებლად არ შემცირებულიყო. ციფრები ამას ადასტურებს. 2025 წლის დეკემბერში ომის დაწყების შემდეგ პირველად რუსეთმა ოფიციალურად დაკარგა უფრო მეტი ჯარისკაცი, ვიდრე შეძლო ახალი რეკრუტების მოზიდვა. 22,000 ახალი პაირი, ან რეკრუტირებული იყო, ან მობილიზებული, მაშინ როცა დადასტურებული დანაკარგები 30,000-ს აჭარბებდა. ოპტიმისტებს იმედი ჰქონდათ, რომ ეს იყო რაღაც განსაკუთრებულის დასაწყისი. პესიმისტებს ეშინოდათ, რომ ეს შეიძლება უბრალოდ ერთჯერადი შემთხვევა ყოფილიყო. ცალკეული ინციდენტი, რომელიც აღსანიშნავი იყო, მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში დიდ გავლენას მოახდენდა. შემდეგ მოვიდა 2026 წლის იანვარი და იგივე მოხდა. და ისევ თებერვალში, მარტში და აპრილში. 5 სრული თვის განმავლობაში რუსეთის დანაკარგების მაჩვენებელი აღემატებოდა მისი რეკრუტირების მაჩვენებელს. ეს ერთჯერადი შემთხვევა არ იყო, ეს ტენდენცია იყო და ეხლა ეს ტენდენცია ხდება, რომელსაც რუსეთი პასუხს ვერ უძებნის, რადგან მისი რეკრუტირების სტრატეგიები ვერ იძლევა საკმარის შედეგებს და საბრძოლო ტაქტიკა კვლავ მძიმე დანაკარგებს იწვევს. მართლა, 2026 წლის თებერვალში შეჯრის მეოთხე წლის თავზე The Economist-მა გამოაქვეყნა საკუთარი მოდელირება რუსეთის დანაკარგებზე და დაასკვნა, რომ ქვეყანამ ბოლო 12 თვეში იმდენივე დანაკარგი განიცადა, რამდენიც ომის პირველ 3 წელიწადში ჯამში ჰქონდა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, დანაკარგები მკვეთრად იზრდება. ზუსტად მაშინ, როცა რეკრუტირება კლებას იწვევს.
ეს კრემლისთვის კატასტროფის რეცეპტია და ზოგიერთი შეფასებით ყოველდღიურად დაახლოებით 1000 რუსი ჯარისკაცი ან იღუპება, ან მძიმედ იჭრება, ან თვედვარდება. რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის არმია თითქმის გარანტირებულად დასუსტდება და შემცირდება, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ომი. და სიტუაცია პუტინისთვის კიდევ უფრო მძიმე ხდება, როცა ქვეყნის დანაკარგებს უკრაინის დანაკარგს ვადარებთ. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, უკრაინამ მართლაც მძიმე დანაკარგები განიცადა. პირველ თვეები კიევის ძალებისთვის ძალიან მძიმე იყო, რადგან ისინი ცდილობდნენ შეგუებოდნენ რუსეთის შეჭრის სიმძიმესა და სისასტიკეს. მტრების რამდენიმე მხრიდან თავდასხმის პირობებში უკრაინის ჯარისკაცები და მამაცი სამოქალაქო მოხალისეები ცდილობდნენ ფეხზე მყარად დატვომას. ქვეყნის წარუმატებელი კონტრშეტევა 2023 წელს ასევე მძიმე მომენტი იყო, რამაც ბევრი დაღუპული და დაჭრილი ჯარისკაცი გამოიწვია. თუმცა ომის მიმდინარეობისას უკრაინამ შეძლო თავისი დანაკარგების შეზღუდვის გზების პოვნა. მან უფრო მეტად დრონულ ომზე გადავიდა. მან მიიღო გარდამტეხი დახმარება დასავლელი მოკავშირეებისგან, ხოლო მისმა სარდლებმა შესაბამისად შეცვალეს ტაქტიკა, მაქსიმალურად გამოიყენეს ხელთარსებული რესურსები და უარი თქვეს კრემლის სტილის მიბაძვაზე, სადაც ჯარისკაცებს უბრალოდ საზარბაზნე ხორცად იყენებენ. შედეგად, ომის ბოლო ეტაპები უკრაინისთვის მნიშვნელოვნად უკეთესი აღმოჩნდა. თვეში დანაკარგების რაოდენობა შემცირდა. ზოგიერთი თვალსაზრისით ამ ორ ქვეყანას სრულიად საპირისპირო გზები აქვს გავლილი. უკრაინამ ომი ცუდად დაიწყო, მაგრამ დროთა განმავლობაში მდგომარეობა გაუმჯობესდა. რუსეთმა ძლიერი სტარტი აიღო, მაგრამ შემდეგ დრამატული ვარდნა განიცადა. მაშ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი ომის შემდეგი ფაზისთვის? სანამ ამაზე გადავიდოდეთ, კიდევ ბევრი ამ გვაქვს სათქმელი, ასე რომ თუ სამხედრო შოუ თქვენთვის საინტერესოა, არ დაგავიწყეთ გამოწერა. ესეთი სერიოზული დანაკარგებისა და გაწოვის სირთულეების წინაშე, ბევრი ლიდერი გაიგებდა, რომ ახლა დროა გადაყლაპონ სიამაყე და ან დაიწყონ ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებები, ან მაინც გადახედონ თავიანთ სამხედრო მიზნებს. მაგრამ ეს ვლადიმირ პუტინის სტილი არ არის. მრავალი ანგარიშისა და თვით კრემლის შიგნით მყოფი ოფიციალური პირების თქმით, რომლებმაც დასავლელ ჟურნალისტებთან ანონიმურად ისაუბრეს, რუსეთის პრეზიდენტი ჯიუდად არის განწყობილი, რომ დაიფოროს დონბასი და განჯვრეტად მომავალშიც გააგრძელოს ომი. ერთმა ოფიციალურმა პირმა კი განაცხადა, რომ ისინი ცდილობდნენ პუტინისთვის ომის შეწყვეტა და ამ დროისთვის მოპოვებული ტერიტორიების დატოვება შეეთავაზებინათ. მათი თქმით, პუტინი მუდმივად პასუხობს: არა, ამ საკითხში კომპრომისზე ვერ წავა. პუტინი კითხვის, რომ დონბასის სრულად დაპყრობა შემოდგომამდე შესაძლებელია. თუმცა, მონაცემები სხვა რამეს მიუთითებს. რადგან რუსული ძალები მხოლოდ ადამიანურ რესურსს არ კარგავენ დიდი რაოდენობით, არამედ სერიოზულად უჭირთ ტერიტორიის სწრაფად დაპყრობა. მაგალითად, ომის კვლევის ინსტიტუტის მონაცემებით 2026 წელს რუსულმა ძალებმა ჯამში დაახლოებით 220 კვადრატული კილომეტრი, 85 კვადრატული მილი დაიკავეს. ეს დაახლოებით იგივე ზომისაა, როგორც სიეტლის ქალაქი. პასუხად უკრაინამ შეძლო და უკან დაიბრუნა დაახლოებით 189 კვადრატული კილომეტრი. ეს რუსეთს ანძლევს მხოლოდ 31 კვადრატული კილომეტრის, ანუ 12 კვადრატული მილის წმინდა მოგებას. 2026 წელს ეს პრაქტიკულად არაფერია. და ყველაზე ცუდი ის არის, რომ რუსეთმა ამ არაფერში უზარმაზარი ფასი გადაიხადა. ზოგიერთი შეფასებით, წელს დონბასის რეგიონში აღებული თითოეული კვადრატული კილომეტრისთვის 300-ზე მეტი რუსი ჯარისკაცი მოკლეს, ან მძიმედ დაჯვეს. და დაღუპულთა რაოდენობა რეალურად მნიშვნელოვნად აღემატება დაჭრილთა რაოდენობას. ეს კრემლისთვის უკიდურესად ცუდი ამბავია. სინამდვილეში ეს თითქმის უპრეცედენტოა. ჩვეულებრივ თანამედროვე ომებში მსხვერპლის უმეტესობას დაჭრილი ჯარისკაცები შეადგენენ. სუსტი რომ ვიყო, ჩვეულებრივ თითო მოკლულზე 3 დაჭრილი ჯარისკაცი მოდის. ზოგ შემთხვევაში ეს თანაფარდობა კიდევ უფრო მაღალია. მაგალითად, ერახში აშეთეშოს თითო დაღუპულზე დაახლოებით 7 დაჭრილი ჯარისკაცი ყავდა. რაც ნიშნავს, რომ ქვეყნის მსხვერპლის უმეტესობა სინამდვილეში დაღუპული კი არა, არამედ დაჭრილი იყო და ამ ჯარისკაცებიდან ბევრმა საბოლოოდ შულად ან ნაწილობრივ გამოჯამთელება და ოჯახში დაბრუნება. რუსეთში კი ეს თანაფარდობა პირიქითაა. წლების განმავლობაში ქვეყნის ხორცსაკები ტაქტიკების გამო რუსეთს საშუალოზე მეტი დაღუპული ყავდა. თითო დაღუპულზე დაახლოებით 2 დაჭრილი ჯარისკაცი მოდიოდა. მაგრამ ზოგიერთი უფრო ახალი ანგარიშის მიხედვით, ახლა ასე ჩანს, რომ რუსეთი თითო დაჭრილზე 2 დაღუპულს კარგავს, ხოლო უკრაინული წყაროები აცხადებენ, რომ რუსული მსხვერპლის დაახლოებით 62% დაღუპულია, ხოლო დარჩენილი 38% დაცენტი დაჭრილი. ეს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მომაკვდინებელი დაღუპულთა და დაჭრილთა თანაფარდობაა. რა თქმა უნდა, უკრაინელ ოფიციალურ პირებს უამრავი მიზეზი აქვთ, რომ გადაჭარბებით წარმოაჩინონ ან შეარჩიონ ისეთი სტატისტიკა, რომელიც მათ ინტერესებს შეესაბამება. მაგრამ არსებობს სულ უფრო მეტი დამაჯერებელი მტკიცებულება, რომელიც ამ მტკიცებს მათ განცხადებებს, და ეს ყველაფერი ერთ რამეზე დადის – დრონებზე. რუსეთ-უკრაინის ომი ბევრ თვალსაზრისში დრონების ომად იქცა. ფრონტის ხაზები მთლიანად გაჯერებულია უპილოტო საფრენი აპარატებით, ანუ UAV-ებით. ისინი ცაში დაფრინავენ, სკანირებენ მიწას სიცოცხლის ნებისმიერი ნიშნების საპოვნელად, სანამ ზუსტად და დაუსჯელად დაატამენ ნებისმიერ მტრის სამიზნეს, რომელსაც იპოვიან. და ისინი მხოლოდ ფრონტის ხაზზე არ მოქმედებენ, არამედ მის ორივე მხარეს რამდენიმე მილზეც.
შედეგად რუსი ჯარისკაცებისთვის თითქმის მონეტის აგდებას გავს. საერთოდ მიაღწევენ თუ არა ფრონტის ხაზს უვნებლად. იმ მცირერიცხოვანი იღბლიანებისთვის, ვინც იქამდე მიაღწევს, კიდევ უფრო მეტი დრონი ელოდება მათ გასანადგურებლად. ბევრი მათგანი მაშინვე იღუპება კამიკაძე დრონების მიერ გამოწვეული აფეთქებების შედეგად. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ისინი იღბლიანებად ითვლებიან. იმიტომ რომ დაჭრილები ხშირად უბრალოდ მიტოვებულნი არიან არავის მიწაზე, ნელ-ნელა სისხლდენენ თავიანთი ჭრილობებიდან, დახმარების ან ევაკუაციის შესაძლებლობის გარეშე. რადგან რუსი მედიკოსებიც იძულებულნი არიან იმავე სახიფათო ტერიტორიებზე იმოძრაონ დრონების მთელი ჯგუფების თავიდან ასაცილებლად. მხოლოდ იმისთვის, რომ საკმარისად ახლოს მივიდნენ და როგორმე დაეხმარონ თავიანთ დაჭრილ თანამებრძოლებს. როგორც ფილიპს ობრაინი, სტრატეგიული კვლევების პროფესორი და სენტ-ენდრიუსის უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების სკოლის ხელმძღვანელი აღნიშნავს, თუ ახლა უკრაინელები ორ რუს ჯარისკაცს კლავენ თითო დაჭრილზე, ეს ომში განსაკუთრებული შემთხვევა. ეს შემთთვის არ ჩანს დაუჯერებლად, რადგან პირველი პირის ხედვის დრონების სიზუსტე ძალიან მაღალია და ის ფაქტი, რომ ბრძოლის ველი დაჭრილი ჯარისკაცების ევაკუაციას მართლაც ძალიან ართულებს. რა თქმა უნდა, ეს პრობლემა მხოლოდ რუსეთს არ ეხება. უკრაინასაც უწევს ფრონტის ხაზზე მტრის დრონებთან გამკლავება. ასევე უწევს ფიქრი, როგორ გამოიყვანოს დაჭრილი ჯარისკაცები ისე, რომ ამ პროცესში მეტი სიცოცხლე არ დააყენოს საფრთხეში. მაგრამ განსხვავებით რუსეთისგან, რომელიც ჯიუტად და უაზროდ აგრძელებს იმავე ტაქტიკას და თავის ჯარისკაცებს ადამიანებად კი არა, ხორცის ნაჯრებად არ იკომს, უკრაინამ მოახერხა ადაპტაცია. მან იპოვა უფრო ჭკვიანი და ეფექტური გზები იმ გამოწვევების გადასაჭრელად, რომელთა წინაშეც დგას, მაგალითად უპილოტო სახმელეთო მანქანების გამოყენება ევაკუაციისას. უკრაინა ასევე წინ წავიდა რუსეთთან შედარებით დრონების რბოლაში. შექმნა უფრო მრავალფეროვანი და ეფექტური უპილოტო აპარატების არსენალი, რათა გადააჭარბოს და დაამარცხოს მოწინააღმდეგე. ეს არის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი განსხვავება ორ მხარეს შორის. რუსეთი ხედავს პრობლემებს, მაგრამ რეალურად არ ეძებს გამოსავალს. უბრალოდ მეთხალს აგზავნის და იმედოვნებს, რომ პრობლემები თავისით გაქრება. უკრაინა ხედავს პრობლემებს და პოულობს მათ გამოსწორების გზებს. ის არასდროს კმაყოფილდება არსებულით, ყოველთვის ეძებს გაუმჯობესების, უფრო ეფექტური გახდომისა და დანაკარგების მინიმიზაციის გზებს. და ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ის ტენდენციები, რაც აქამდე 2026 წელს ვიხილეთ, დიდი ალბათობით გაგრძელდება. რუსეთი გააგრძელებს თვეში 30,000-ზე მეტი ჯარისკაცის დაკარგვას. სინამდვილეში უკრაინის სამხედრო ლიდერები მზად არიან ეს რიცხვი კიდევ უფრო გაზარდონ, წლის ბოლოსთვის 40 ან თუნდაც 50-60,000-მდე. თუ ისინი ამ მიზანს მიუახლოვდებიან, ეს კრემლისთვის დამანგრეველი იქნება. რუსეთი თითქმის უეჭველად გააგრძელებს სირთულეებს საჭირო რაოდენობის ჯარისკაცების მოზიდვაში, რათა დააბალანსოს თავისი დანაკარგები და ადვილია იმის დანახვა რატომაც. რუსი ხალხი შეიძლება ადვილად მოატყუეს ამ ომის დასაწყისში, მაგრამ 4 წლისა და უთვალავი მარცხის შემდეგ მათგან ბევრს ახლა უკვე შეუძლია კრემლის ტყუილები დაინახოს. მათ იციან, რომ ომი კატასტროფად იქცა და ბევრს მათგან არ სურს მასში მონაწილეობა. მათ შორისაც კი ვინც ხელმოწერას დათანხმდა, საუკეთესოები ნამდვილად არ არიან. ხშირად არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, რომლებიც საბრძოლველად წასვლაზე წნეხს გრძნობდნენ. ასევე ავადმყოფი ადამიანები, ან ისინი, ვისაც კრიმინალური წასული აქვთ. სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ადამიანები, რომლებიც რუსულს ერთი სიტყვაც კი არ ფლობენ. ან ადამიანები, რომლებიც გრძნობდნენ, რომ სხვა გზა აღარ ჰქონდათ, მაგრამ არანაირი სამხედრო გამოცდილება ან მომზადება არ აქვთ. ასე რომ, როცა ისინი უკრაინაში ჩადიან, უმრავლესობა კვლავ დაიღუპება და შეუერთდება ასობით ათას თანამემამულეს, რომლებიც მათამდე უკვე დაეცნენ. შედეგად რუსეთის არმია თანდათან უფრო პატარა და სუსტი გახდება და პუტინს ამ დაღმასვლის შეჩერების გზა არ აქვს, გარდა მასობრივი მობილიზაციისა, რასაც საზოგადოებაში უკიდურესი რისხვა მოჰყვება. პუტინის პოპულარობა სწრაფად ეცემა, ამიტომ მას აღარ შეუძლია საზოგადოებრივი რისხვის გამოწვევის რისკზე წასვლა, რის გამოც ის ჩიხშია მოქცეული და გამოსავალი არ ჩანს. როდესაც არმია სუსტდება, მისი წინსვლა დიდი ალბათობით კვლავ გაიჯედება ფრონტის ხაზებზე, სადაც მხოლოდ მცირე მიწის მონაკვეთები იქნება აღებული ათასობით დაკარგული სიცოცხლის სანაცვლად. ეს თავის მხრივ შეიძლება გახდეს შესაძლებლობა, რომლითაც უკრაინული ძალები ისარგებლებენ. როდესაც მათ იმტერი სუსტდება, მათ შეიძლება გაუადვილდეთ კიდევ უფრო მეტი ტერიტორიის დაბრუნება, რუსების კიდევ უფრო უკან დახევა და ვლადიმირ პუტინის იმედების ჩახშობა, რომ წლის ბოლომდე დონბასის სრულად დაპყრობას შეძლებს. ამავე დროს მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ უკრაინასაც აქვს თავისი პრობლემები. როგორც ლოურენს ფრიდმენმა, ლონდონის King's College-ის ომის კვლევების პროფესორმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს პრობლემები ემატება, უკრაინასაც სერიოზული საკითხები აქვს. თავარი პრობლემა კიევის მუდმივი უუნარობაა საკმარისი ჯარისკაცების მობილიზების მხრივ, რის გამოც ფრონტის ხაზი შედარებით სუსტია და ძირითადად დრონებით კონტროლდება. ასე რომ ორივე მხარე დგას გაწორის პრობლემების წინაშე და თუ უკრაინა ვერ მოიპოვებს საჭირო რაოდენობის ჯარისკაცებს, მასაც გაუჭირდება ფრონტზე წარმატების მიღწევა. თუმცა საერთო ჯამში რუსეთს ამ ეტაპზე ბევრად მეტი და სერიოზული პრობლემები აქვს ვიდრე უკრაინას. მისი დანაკარგები უზარმაზარია, მისი წინსვლა ნელია. მისი ეკონომიკა კრიზისშია, მისი ხელმძღვანელობა არეულობაშია, მისი მოკავშირეები მას მიატოვეს. და მთელი ამ პროცესის ხელმძღვანელი, თავად პუტინი, სულ უფრო მეტად ჩანს რეალობას მოწყვეტილი.
500,000 მისი მოქალაქე უკვე დაიღუპა და მას როგორც ჩანს არანაირი პრობლემა არ აქვს კიდევ ასობით ათასი ადამიანის მსხვერპლად შეწირვასთან. ერთადერთი დარჩენილი კითხვა ისაა, კიდევ რამდენ ხანს აიტანს ამას დანარჩენი რუსეთი. 2025 წლის ზაფხულში სამხედრო ექსპერტები ყველგან ვარაუდობდნენ, რომ უკრაინასთან ომში რუსეთი მალე შეძლებდა ყოველღამე თავის მტერზე 1000 ან მეტ შორმანძილზე მოქმედ დრონის გაშვებას. გენერალ-მაიორი კრისტიან ფროიდინგი, გერმანიის თავდაცვის სამინისტროს დაგეგმვისა და სარდლობის შტაბის ხელმძღვანელი, მაიორი რობერტ ბროუდი, უკრაინის უპილოტო სისტემების ძალების სარდალი და ომის კვლევის ინსტიტუტი, ყველა ვარაუდობდა, რომ რუსეთი ამ რაოდენობას ნოემბრისთვის მიაღწევდა. მაგრამ ეს საფრთხე არ განხორციელდა. პირიქით, მოხდა საპირისპირო. ეს არ ყოფილა რუსეთი, რომელმაც ღამის განმავლობაში შორმანძილზე დარტყმების რაოდენობა დობა დრამატულად გაზარდა, არამედ უკრაინა და შესაძლოა ანგარიშწორება ელოდება ზეწოლის ქვეშ მყოფ რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინს. უკრაინის მასშტაბური თავდასხმა მოსკოვზე და კიდევ 13 რეგიონზე 16 და 17 მაისს ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი იყო რუსეთის დედაქალაქზე. ბევრი რუსისთვის ომი უპრეცედენტოდ ახლოს აქ ცნობინა. რეჟიმისთვის კი ეს გახდა პანიკური მცდელობის მიზეზი, რომ გამოიცნონ რა მოხდება შემდეგ. კიდევ უფრო მასშტაბური და ხშირი თავდასხმების საფრთხე. აი როგორ გამოიწვია უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მიერ მოსკოვზე დაწესებულმა გრძელვადიანმა სანქციებმა დიდი აურზაური და როგორ შეიძლება ეს განსაზღვროს მომავალი მოვლენები. ფროდინგსა და ბროვდის ალბათ სიამოვნებას ანიჭებთ იმის ცოდნა, რომ მათი პროგნოზები თითქოს 1000 რუსული დრონის ჯგუფები ყოველღამე ტერორს მოუწყობდნენ უკრაინას. რამდენიმე თვეში მნიშვნელოვნად გადაჯარბებული აღმოჩნდა. რუსეთს ეს რაოდენობა შეიძლება ითქვას მხოლოდ ერთხელ აქვს მიღწეული. მაისის 14-სა და 15-ის ღამეებზე რუსეთმა უკრაინის მიმართულებით 1560-ზე მეტი დრონი გაუშვა, ხოლო ძირითადი შეტევა სწორედ 14 მაისის ღამეს განხორციელდა. გამის დრონები თავდასხმების რაოდენობა მართლაც იზრდება იანვრიდან მოყოლებული, მაგრამ ეს რიცხვი ახლოსაც არ არის 1000 დრონთან ერთ ღამეში. იანვარში საშუალოდ 153 დრონი გაუშვეს, შემდეგ თებერვალში საშუალოდ 180, მარტში 197 და აპრილში 240. მაისში დღიური საშუალო როგორც ჩანს დაახლოებით 185-მდე დაეცემა, რადგან რუსეთი როგორც ჩანს ახლა დრონებს აგროვებს. უფრო იშვიათი მასობრივი შეტევებისთვის, ვიდრე ყოველღამით სრული ძალით შეტევისთვის. მაგრამ ეს ძალიან შორსაა თავდაპირველი პროგნოზებისგან, განსაკუთრებით მაშინ, როცა მეორე მხრივ უკრაინის შორმანძილზე დათმობები საგრძნობლად იზრდება. და ახლა უკვე არა უკრაინელები, არამედ რუსები ღელავენ რეგულარული 1000 დრონით შეტევის პერსპექტივაზე. ეს რიცხვი შეიძლება ჯერ კიდევ შორს იყოს, მაგრამ უდაოა, რომ რუსეთისკენ გაშვებული უკრაინული დრონებისა და უკრაინისკენ გაშვებული რუსული დრონების რაოდენობებს შორის სხვაობა სწრაფად მცირდება. 2025 წლის განმავლობაში უკრაინის შორმანძილზე დარტყმები 5ჯერ გაიზარდა. მარტისთვის მათ არა მხოლოდ გაუთანაბრეს რუსული დარტყმების საშუალო დრიური რაოდენობა, არამედ გადააჯარბეს კიდეც, დრეში საშუალოდ 230-ზე მეტი დარტყმით. ეხლა მნიშვნელოვანია, რამდენი დრონი ისროლეს. თუნდაც ისინი ჩამოაგდონ, ისინი ხარჯავენ ძვირფას და შეზღუდული რაოდენობის საჰაერო თავდაცვის რაკეტებს. უკრაინის მსგავსად რუსეთი ამტკიცებს, რომ ჩამოაგდებს შემოსული დრონების 90%-ზე მეტს. მაგრამ უკრაინისგან განსხვავებით, რუსეთი ჯერ კიდევ ძირითადად საჰაერო თავდაცვის რაკეტებს იყენებს უკრაინის შორმანძილზე მოქმედი დრონების ჩამოსაგდებად. და როგორც ცოტა მოგვიანებით ვნახავთ, ისინი ხეზე არ იზრდება. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია არა ჩამოგდებული დრონების რაოდენობა, არამედ ის თუ რა მანძილზე შეუძლიათ მათ მიზნების დაზიანება და რამდენი აღწევს მიზნამდე და წარმატებით ურტყამს მას. ორივე ამ მიმართულებით უკრაინის დარტყმის ეფექტურობაც შთამბეჭდავად იზრდება. განსაკუთრებით უკრაინული დრონები ახლა რეგულარულად აზიანებენ ოდესას მოსკოვში. ეხლა ამ პლანეტაზე სულაც არ არის იშვიათი, რომ ქვეყნის სიმდიდრე და ძალაუფლება კონცენტრირებული იყოს დედაქალაქში და მის გარშემო, მაგრამ მოსკოვი და რუსეთი განსაკუთრებული შემდათრებული შემთხვევაა. როგორც რუსეთში დაბადებული აშშ-ში მცხოვრები ავტორი და ანალიტიკოსი ელვირა ბაგი თავის ბოლო ესეში განმარტავს, მოსკოვი პირდაპირ რუსეთის პოლიტიკური და ემოციური გულია. წლების განმავლობაში საზღვრისპირა რეგიონები ბევრად უფრო ახლოს ცხოვრობდნენ ომთან. ბელგოროდი, კურსკი, ბრიანსკი და სხვა რეგიონები აფეთქებებს ისმენდნენ, ხანძრებს ხედავდნენ, ევაკუაციებს უმკლავდებოდნენ და ფსიქოლოგიურად ხედავდნენ, როგორ ახლოვდებოდა და ფრონტი. იქ ცხოვრები ხალხისთვის ომი არასოდეს ყოფილა სრულად აბსტრაქტული წევსი იგი. მაგრამ რუსეთში რეგიონებს არ აქვთ სიტყვა ქვეყნის მართვაში, აგრძელებს იგი. ყველა ძალაუფლება მოსკოვში კონცენტრირდება. ესეთ სისტემაში პერიფერიის ტანჯვას როგორც ფონურ ხმაურს ისე უყურებენ. მაგრამ როცა დრონები მოსკოვის საჰაერო სივრცეს აღწევენ, ემოციური ბალანსი იცვლება, რადგან მოსკოვი უსაფრთხო ადგილად ითვლებოდა. როგორც უკრაინის მასშტაბური შეტევა მოსკოვზე ამთვის დასაწყისში ნათლად აჩვენებს, ეს უსაფრთხო ადგილი აღარ არის უსაფრთხო და ეს ყველაფერი ცვლის როგორც მოსკოველებისთვის, ისე სხვა რეგიონებში მცხოვრები რუსებისთვის და ხელმძღვანელობისთვის. თუ გჭირდებათ უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ უკრაინის დარტყმებმა მოსკოვზე ფუნდამენტურად შეცვალა სტატუს-კვო რუსეთში, საკმარისი ამ კვიის განცხადება რუსეთის პილოსაუტებისა და საჰაერო ხომალდების მფლობელთა ინტერრეგიონალური საზოგადოებრივი ორგანიზაციისგან, რომელსაც მოკლედ AOPA ეწოდება.
ამ განცხადების მიხედვით, ივნისის დასაწყისში სულ რამდენიმე დღეში მოსკოვის საჰაერო ზონაში, ანუ FIR-ში, სამოქალაქო ავიაციის ყველა ფრენა 16732 ფუტზე დაბალ სიმაღლეზე სრულად აიკრძალება. ფრენის აკრძალვის ზონა ასევე ვრცელდება ბელარუსის სახელმწიფო საზღვრამდე. სანქტ-პეტერბურგის FIR დასავლეთით, სანქტ-პეტერბურგის FIR ჩრდილოეთით, ეკატერინბურგის FIR ჩრდილო-აღმოსავლეთით, სამარის FIR აღმოსავლეთით და მოსავლეთით და სამხრეთ-აღმოსავლეთით. და რუსეთის ფედერაციის სამხრეთში დაწესებულ დროებით რეჟიმზე. ეს შედეგია, რომელსაც ძალიან ცოტა რუსი წარმოიდგენდა შესაძლებლად, თუნდაც 1 წლის წინ. მოსკოვის და რუსეთის გულში მდებარე საჰაერო სივრცე დაბალ სიმაღლეზე მფრენი ტრანსპორტისთვის განუსაზღვრელი ვადით დაიხურა. ეხლა აფრენისა და დაშვების გარდა მითითებული სიმაღლე ნიშნავს, რომ სამგზავრო თვითმფრინავებს ჯერ კიდევ შეუძლიათ უსაფრთხოდ გადაკვეთონ ფრენის აკრძალული ზონის საჰაერო სივრცე. სამოქალაქო სამგზავრო თვითმფრინავები როგორც წესი დაფრინავენ 30-დან 42000 ფუტამდე სიმაღლეზე, რადგან ამ სიმაღლეზე საწვავის მოხმარება უფრო ეფექტურია. შესაძლებელია ცუდი ამინდის თავიდან აცილება და დამატებითი უსაფრთხოების ბუფერი. მაგრამ ფრენის აკრძალული ზონა ამ თვითმფრინავების შეზღუდვას არ გულისხმობს. ფრენის აკრძალვის წესის გამონაკლისები რეალურად გათვალისწინებულია რეგულარული და ჩარტერული სამგზავრო რეისებისთვის, რომლებიც მუშაობენ აეროპორტებში და აეროპორტებიდან. შეზღუდვები ასევე არ გავრცელდება სამედიცინო ევაკუაციაზე, სანიტარულ ავიაციაზე, ავიაქიმიურ სამუშაოებზე, ინფრასტრუქტურის მონიტორინგსა და სამთავრობო კონტრაქტებით შესრულებულ ფრენებზე. ასე რომ ეს ზომები აშკარად მიზნად ისახავს ცის გაწმენდას, რათა რუსეთის საჰაერო თავდაცვას უკეთ შეეძლოს უკრაინული დრონების ჩამოგდება. უკრაინული დრონები როგორც წესი ამ 16700 ფუტის ნიშნულზე დაბლა დაფრინავენ. უკრაინის გრძელდისტანციური დარტყმის დრონების უმეტესობამ, როგორიცაა Firepoint, FP1, FP1, RS1, Barsi და მოდიფიცირებული UJ-22 Airborne, მუშაობს 1600-დან 9800 ფუტამდე სიმაღლეზე, რაც მნიშვნელოვნად დაბალია შეზღუდულ სიმაღლესთან შედარებით. ამ დაბალ სიმაღლეზე ფრენა დრონებს საშუალებას აძლევს თავი აარიდონ რადარს და მაღალი სიმაღლის საჰაერო თავდაცვის სისტემებს, როგორიცაა S-400 და S-300. ეს რუსეთს აინძულებს უფრო მეტად დაეხმნოს მოკლე რადიუსის სისტემებს, როგორიცაა პანცირი და ტორი, ასევე ვიზუალურ აღმოჩენას, რომლებიც მნიშვნელოვნად ნაკლებად ეფექტურია დრონების მასიური შეტევის წინააღმდეგ. ეს რუსეთისთვის დიდი პრობლემაა, რადგან მის ფენოვანი საჰაერო თავდაცვის სისტემა მნიშვნელოვნად დასუსტებულია და რაც უფრო ხშირად ახორციელებს უკრაინა დარტყმებს, მით უფრო მეტად სუსტდება ეს სისტემა. რა თქმა უნდა, დასუსტებული საჰაერო თავდაცვის პრობლემა მხოლოდ რუსეთისთვის არ არის დამახასიათებელი. უკრაინაში ომის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი ის არის, რომ ტრადიციული საჰაერო თავდაცვის სისტემები, როგორიცაა ASHS Patriot, გერმანული Iris-T და ასევე რუსული S-300 და S-400 არ არის ეფექტური უპილოტო აპარატების წინააღმდეგ. ეს არის ძვირადღირებული სისტემები, რომელთა რაკეტების წარმოება ასობით ათასი ან თუნდაც მილიონი დოლარი ღირს. ასევე ამ რაკეტების წარმოებას დიდი დრო სჭირდება. უბრალოდ არ არის მიზანშეწონილი ასეთი თანხების დახარჯვა და არსენალის ამოწურვა დრონების ჩამოსაგდებად, რომელთა წარმოება 10000 დოლარი ღირს და შეიძლება თვეში 100 ერთეულის გამოშვება. ASHS-ისა და ისრაელის ომმა ირანთან ამ დილემას ნათელი ხაზი გაუსვა. პატრიოტის სისტემა ეფექტურად დამტკიცდა რუსეთის სარაკეტო თავდასხმების წინააღმდეგ. სინამდვილეში ეს სისტემა უკრაინის საჰაერო თავდაცვის სარაკეტო სისტემის კრიტიკული კომპონენტია. ოპერაცია ეპიკური რისხვის დაწყებამდე უკრაინა უკვე ცდილობდა მოეპოვებინა საჭირო რაოდენობის PAC-2 და PAC-3 რაკეტები, რათა პატრიოტის სისტემები სათანადოდ შეევსო. დღეს კი ის იბრძვის იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი დარჩენილი რესურსი მოიპოვოს. მაისის დასაწყისში უკრაინის საჰაერო ძალების წარმომადგენელმა იური იგნატმა განაცხადა: დღეს გარკვეულ დანაყოფებსა და ბატარეებზე მიმაგრებული გამშვები დანადგარები ნახევრად ცარიელია და ეს მსუბუქად რომ ვთქვათ. ჩვენ ასელს აღმოჩნდით შეზღუდულ პირობებში რაკეტების მხრივ, გარკვეული მიწოდების პრობლემების გამო. მან დაამატა, რომ უკრაინას მოუწია მოკავშირეებისთვის თხოვნა 5-დან 10-მდე რაკეტაზე ერთდროულად ისეთი სისტემებისთვის, როგორიცაა NASAMS და Iris-T. თუ გავითვალისწინებთ, რომ რუსეთმა 2025 წელს უკრაინის მიმართულებით 700-ზე მეტი რაკეტა გაუშვა, ნათლად ჩანს რამდენად გამწვავდა ეს პრობლემა. მაგრამ რუსებსაც იგივე პრობლემა აქვთ, თუმცა ეს ჯერ კიდევ ასე მწვავედ არ დგას. ეს იმიტომ, რომ დღემდე რუსეთს ბევრად ნაკლები შორმანძილზე მოქმედი რაკეტის მოგერიება მოუწია, ვიდრე უკრაინას. ეს აუცილებლად შეიცვლება, რადგან უკრაინა ზრდის ნეპტუნის, ფლამინგოს და სხვა ახალი რაკეტების წარმოებას. მაგრამ ამ მხრივ რუსეთს შედარებით მარტივად ჰქონდა საქმე და შეეძლო სურვილის შემთხვევაში 300 და 400 რაკეტები გაეშვა უკრაინული დრონების წინააღმდეგ. თუმცა როცა თითოეული მათგანი ღირს 300,000-დან 4 მილიონ დოლარამდე, გრძელვადიან პერსპექტივაში მათი გაცილებით იაფ დრონებზე გასროლა ისეთივე არამდგადია, როგორც უკრაინისთვის, ASHS-თვის ან ნებისმიერი სხვასთვის. უკრაინამ ამ პრობლემას მოერგო შიდა წარმოებით ანტიდრონული სისტემების ფართო სპექტრი შეიმუშავა და იქცა ინკუბატორად უამრავი სისტემისთვის, რომლებიც პარტნიორ ქვეყნებში, როგორიცაა ASHS, გერმანია, დიდი ბრიტანეთი და შვედეთი ვითარდება. თითქმის არც ერთი კვირა არ გადის ისე, რომ ახალი მობილური საცეცხლე სისტემა, დრონის ჩამჭერის სისტემა, მიმართული ენერგიის სისტემასტემა ან სხვა ინოვაცია აწარადგინონ. რუსეთი ამ ალტერნატიული სისტემების დანერგვაში ნელა მოქმედებდა და ახლა ამისთვის ძვირად იხდის, რადგან უკრაინის შეტევები ძლიერდება.
მისი საჰაერო თავდაცვა შესაძლოა ჯერ კიდევ უმეტეს უკრაინულ დრონებს ანადგურებდეს, მაგრამ დრონების რაოდენობის მუდმივი ზრდა ნიშნავს, რომ მისი თავდაცვა სულ უფრო მეტად სუსტ. სიამოვნებდეს სიღრმისეული განხილვა უკრაინიდან უახლესი ამბების შესახებ? სწორედ ამას ვაკეთებთ ჩვენ სამხედრო შოუში. ყოველდღიური განახლებები და ანალიზი ყველაზე მნიშვნელოვანი სამხედრო და გეოპოლიტიკური ამბის შესახებ. გამოიწერეთ ახი, თუ გსურთ იცოდეთ არა მხოლოდ რა მოხდა, არამედ რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. უკრაინელმა ანალიტიკოსებმა, ობოსმა და ინფორმაციული წინააღმდეგობის ჯგუფმა გაანალიზეს რუსეთის საჰაერო თავდაცვა და გამოავლინეს 4 მთავარი მიზეზი, თუ რატომ ახერხებს უკრაინას სულ უფრო ხშირად მოსკოვის საჰაერო თავდაცვის სისტემების გადალახვას. პირველ რიგში ისინი მიუთითებენ იმ ფაქტზე, რომ უბრალოდ საკმარისი საჰაერო თავდაცვა არ აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი საჰაერო თავდაცვითი სისტემა აქვთ. 2026 წლის გაზაფხულის მდგომარეობით მოსკოვს იცავს საჰაერო თავდაცვის 2 მჭიდრო რგოლი. ასევე ქალაქის შიგნით განთავსებული რამდენიმე პოზიცია და სხვადასხვა საბრძოლო ზონა მოსკოვის რეგიონის მასშტაბით. ეს ნიშნავს საჰაერო თავდაცვის 4 ფენას. ოსინტის ანალიტიკოსების მიხედვით, დედაქალაქში და მის შემოგარენში ჯამში დაახლოებით 130 საჰაერო თავდაცვის პოზიციაა განთავსებული. შიდა რგოლის საფუძველს წარმოადგენს დაახლოებით 100 ფანცირ, სეფთიის საჰაერო თავდაცვის სისტემა და მცირე რაოდენობის ტორის სისტემა, რომლებიც სპეციალურად განთავსებულია უკრაინული დრონებისა და ფრთოსანი რაკეტების შესაჩერებლად. მათ ამყარებს დაახლოებით 25-ის 400-ის ბატარეა, რომლებიც გამოიყენება ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტების შესაჩერებლად. უკრაინის მსგავსად რუსეთიც იყენებს თავის საჰაერო ძალებს დრონების ჩამოსაგდებად. უკრაინა იყენებს იარაღებსა და რაკეტებს თავის F-16 და Mirage 2000 გამანადგურებლებზე, ასევე Mi-8, Mi-17 და Mi-24 და Mi-35 ვერტმფრენებზე. რუსეთიც იგივე საკეთებს თავის Su-35, Su-30SM და MiG-31 გამანადგურებლებზე, ასევე Ka-52 და Mi-28 ვერტმფრენებზე. მან ასევე ახლახან დაიწყო ხელით გასროლადი, ხელოვნური ინტელექტით აღჭურვილი იოლგას ტიპის ჩამჭერი დრონების მასობრივი წარმოება და ახალი სავარაუდოდ მაღალტექნოლოგიური ანტიდრონული სისტემების, როგორიცაა ZAK-30 ციტადელი, Zuba და Titan წარმოება. და მიუხედავად ამისა, 16-დან 17 მაისის ჩათვლით გაშვებული უკრაინული დრონების დაახლოებით 10%-მა მაინც შეძლო მიზნამდე მიღწევა. როგორც უკრაინული საინფორმაციო სააგენტო ობოს რივერტალი არნიშნავს, მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვის გარშემო 4 ეშელონირებული საჰაერო თავდაცვის რგოლი შეიქმნა და საწინააღმდეგო ზომების სიმჭიდროვე რუსეთში ყველაზე მაღალი იყო, ეს მაინც არ აღმოჩნდა საკმარისი ყველა მიზნის ჩამოსაგდებად. როგორც აღმოჩნდა, თავდაცვაში საკმარისი ჰარვეზები და სისუსტეები იყო, რათა შექმნილი რგოლები გაერღვიათ. ამის მიზეზი სავარაუდოდ ნაწილობრივ იმ მეორე ფაქტორშია, რომელსაც უკრაინული ოსინტ ჯგუფები ასახელებენ. მათ საბრძოლო მასალა ეწურებათ. აპრილის ბოლოს უკრაინის სამხედრო ძალების ხელმძღვანელმა ოლექსანდრ სივსკიმ აღნიშნა, რომ რუსულ საწარმოებზე სისტემატური დათმობები კიდევ უფრო ასუსტებს მტრის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობებს, რომლებიც უკვე განიცდიან რაკეტების დეფიციტს უკრაინული უპილოტო სისტემებისა და დარტყმის საშუალებების წინააღმდეგ. როგორც ადრე აღინიშნა, რუსეთის მიერ ქალაქის შიდა დაცვისთვის გამოყენებული მთავარი სისტემა არის პანცირი. თუმცა თებერვალში უგმა უკრაინამ გამოაცხადა, რომ რუსეთის ძირითადი პანცირის სისტემების ნახევარი გაანადგურა და როგორც ჩანს, რუსი სამხედრო ბლოგერებიც ადასტურებენ ამ დანაკარგებს. აპრილის დასაწყისში რუსეთის ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა სამხედრო ბლოგერულმა ორგანიზაციამ რიბარმა დაწერა: უბრალოდ 10,000-ობით პანცირის რაკეტის ჰაერიდან შექმნა ფიზიკურად შეუძლებელია, რაც აშკარად დეფიციტზე მიანიშნებს. არხმა დაამატა, რომ რუსეთის საჰაერო თავდაცვის სარაკეტო ძალები მაქსიმალურად გადატვირთულია და საბრძოლო მასალას დაჩქარებული ტემპით ხარჯავს. მიბარმა შესთავაზა, რომ რუსეთმა უკრაინის მსგავსად უპილოტო აპარატებთან ბრძოლის სტრატეგია მიიღოს. მათ შორის ყურადღება გაამახვილოს მობილურ ცეცხლის ჯგუფებსა და უპილოტო აპარატების ჩამჭერი ეკიპაჟებზე. იოლკასა და სხვა სისტემების დანერგვა მიუთითებს, რომ რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ზოგიერთი ელემენტი ამას ასე აღიქონს. მაგრამ ხომ არ იქნება ეს ძალიან ცოტა და ძალიან გვიან? მესამე ფაქტორი, რომელიც ბოზრუვარდელმა დაასახელა, არის ტექნოლოგიური ჩამორჩენილობა. ამბობენ, რომ ზოგ რუსულ საჰაერო თავდაცვის სისტემას აქვს პრობლემები ცეცხლის მართვის სისტემებთან, დამიზნებასთან, რადარებთან, დაფიქსირებასთან, მიზნების თვალთვალსა და განადგურებასთან, განსაკუთრებით კი პანცირთან. წერენ, რომ პანცირი უკიდურესად ცუდად ასრულებს მასზე დაკისრებულ ამოცანებს. მრავალი ტექნოლოგიური პრობლემის გამო, რომლებიც სანქციების გამო სრულად ვერ გვარდება. მათ ცდილობენ ნაწილობრივ გამოასწორონ ეს პრობლემები. უპილოტო აპარატებთან ბრძოლის ამ ყველაზე გავრცელებული და საბაზისო მოკლე რადიუსის საშუალებას, კოშკებსა და შენობების სახურავებზე განთავსებით. მაგრამ ასეთი ზომებით ეფექტურობის გაუმჯობესება უმნიშვნელოა. ეხლა უკრაინული სამხედრო საიტის მილიტარნის მიერ ჩატარებული ცალკე ანალიზი გარკვეულწილად ეწინააღმდეგება ამ განცხადების მეორე ნაწილს. მოსკოვის საჰაერო თავდაცვის სისტემების ბოლო ანალიზში, რომელიც უკრაინის მასშტაბური დათმის შემდეგ ჩატარდა, ისინი იუწყებიან, რომ პანცირები ორ ძირითად ტიპის საჰაერო თავდაცვის პოზიციებზეა განთავსებული. მიწის ნატარები ბეტონის მისასვლელი ბილიკებით და მეტალის კოშკები, სადაც სისტემები ამწით აწევენ პოზიციაზე. ამ სისტემების მიწის ზედაპირიდან მაღლა აწევა ზრდის რადარის ჰორიზონტს და აუმჯობესებს დაბალ სიმაღლეზე მყოფი მცირე სამიზნეების აღმოჩენასა და განადგურებას, როგორც ისინი ამბობენ. მიუხედავად იმისა, ნამდვილად გაუმჯობესა თუ არა ამან მათი ეფექტურობა, ამ ეტაპზე სიზუსტით დადგენა რთულია. რიბარი ასევე არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ პანცირი არაეფექტურია.
წინა წლის ივნისში მათ დაწერეს. SMOMD-ე სპეციალურ სამხედრო ოპერაციამდე მათ ყველა აკრიტიკებდა. მაგრამ საბრძოლო გამოცდილებაზე დაფუძნებული გაუმჯობესებების შემდეგ სისტემა უკიდურესად ეფექტური გახდა და შესაძლოა ყველაზე წარმატებული რუსული საჰაერო თავდაცვის სისტემა იყოს, რომელიც თავდასხმით დრონებსაც კი აგდებს. ისინი მიუთითებენ პანცირის ახალი რაკეტების კონფიგურაციაზე, რომელიც 48 მინი რაკეტას ატარებს სპეციალურად დრონების ჯგუფური შეტევების საწინააღმდეგოდ, როგორც ეფექტურობის გაუმჯობესების მტკიცებულეს მას, ასევე Pantsir MDS ვარიანტის დანერგვაზე. ეს გავრცელებული ინფორმაციით სისტემის მინი ვერსია, რომელიც მსგავს მცირე რაკეტებს ირენებს სტაციონარული ობიექტების დასაცავად. მიუხედავად იმისა, რომ ეს განვითარებები ტექნოლოგიურ ჩამოჩენას არ გავს, როგორ იმუშავებს ეს ახალი და ჯერ კიდევ იშვიათი სისტემები რეალურ პირობებში, კვლავ ღია კითხვად რჩება. ერთი რამ ნამდვილად ნათელია. უკრაინა სისტემატურად ამცირებს იმ საჰაერო თავდაცვის სისტემების რაოდენობას, რაც რუსეთს აქვს განკარგულებაში, რასაც აბოზრა აბოზროეტელი მეოთხე ფაქტორად ასახელებს. ამჟამად რუსეთის ოკუპაციური ძალები ყოველთვიურად ათეულობით საჰაერო თავდაცვის ერთეულს კარგავენ, მაშინ როცა მათ მხოლოდ ერთეულების წარმოება შეუძლიათ. დანაკარგების შევსება კრიტიკულად ჩამორჩება თავად ზარალის დონეს და ყოველთვიურად რუსეთის საჰაერო თავდაცვის საშუალებები სულ უფრო და უფრო მცირდება, წერს რიბარი. უკრაინის შეერარებული ძალების მონაცემები ამტკიცებს ამას. უკრაინის ოფიციალური სტატისტიკის ანალიზის მიხედვით, რომელსაც OSCE-ის ანალიტიკოსი Kyle Glenn აკეთებს, იანვრიდან მარტის ბოლომდე უკრაინამ დააზიანა საჰაერო თავდაცვის 85 ერთეული, მათ შორის საზენიტო სარაკეტო სისტემები და რადარის სისტემები, M-ები. ეს თითქმის სამჯერ აღემატება 2025 წელს დაფიქსირებულ დანაკარგების მაჩვენებელს. Glenn არნიშნავს, რომ ზრდა დაახლოებით 240%-ში ადგენს წინა 3 თვის მაჩვენებელთან შედარებით. მისი თქმით, ეს ფაქტი თითქმის უეჭველად ხსნის უკრაინის შორმანძილზე დარტყმების გაზრდილ ეფექტურობას 2026 წელს. ამასობაში კილის ინსტიტუტმა შეაფასა, რომ 2025 წლის დასაწყისისთვის რუსეთი თვეში 4 საშუალო და შორ მანძილზე მოქმედ საჰაერო თავდაცვის სისტემას და 14 მოკლე მანძილზე მოქმედ საჰაერო თავდაცვის სისტემას აწარმოებდა. რუსეთმა იმ წელს გაზარდა ეს 400-ის კომპონენტების წარმოება, მაგრამ აშკარაა, რომ რუსეთის მაღალი დონის საჰაერო თავდაცვის სისტემები უფრო სწრაფად ნადგურდება, ვიდრე მათი წარმოება შესაძლებელი. ყველაფრის ერთად დაჯამებით ზუსტად დაინახავთ პრაქტიკული თვალსაზრისით, რატომ იწყებენ რუსები პანიკას იმის პერსპექტივაზე, რომ ყოველდღიურად 1000 უკრაინული დრონი მოსკოვს ტერორიზებს. მაგრამ არსებობს ფსიქოლოგიური ასპექტიც, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში უფრო დამანგრეველი იქნება. ბაღი ამტკიცებს, რომ მოსკოვზე თავდასხმემა დაანგრია რუსების ნდობა პუტინის მიმართ, რომ ის შეძლებს მათ დაცვას. მოსკოვის სავსე ადამიანებით, რომლებიც ომს კვებავენ, განმარტავს იგი. შეიძლება ისინი ომს არ ეწინააღმდეგებიან, მაგრამ შეუძლიათ პანიკაში ჩავარდნენ და ახსნა განმარტებები მოითხოვონ. შეუძლიათ იკითხონ, რატომ ვერ იმუშავა საჰაერო თავდაცვა, რატომ შეფერხდა აეროპორტების მუშაობა, რატომ არ გააფრთხილა სახელმწიფო და რატომ ამბობდნენ ოფიციალური პირები, რომ ყველაფერი კონტროლ ქვეშეო, როცა ყველამ ვიდეო პირველი ნახა. ავტორიტარული სისტემისთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე სადღაც შორს მცხოვრები ჩვეულებრივი ადამიანების დანჯვა. ბაღი წერს, რომ კრემლი ვერ უგულებელყოფს საკუთარ სახელმწიფო აპარატთან ახლოს არსებულ შფოთვას. ბაღი ასევე ამბობს, რომ დათმობმა გაანადგურა ილუზია, რომელიც რუსული პროპაგანდის მანქანამ შექმნა იმის შესახებ, თითქოს რუსეთი იმაჯებს. მან წერს, რომ სანამ ომი შორს იყო, ეს მუშაობდა, მაგრამ დრონების თავდასხმები მოსკოვზე სასტიკ წინააღმდეგობას ქმნის. თუ რუსეთი იმაჯებს, რატომ ესხმიან მოსკოვს თავს? თუ უკრაინა ჩამოშლილი სახელმწიფოა, როგორ აღწევს ის ბირთვული სახელმწიფოს დედაქისრე და ქალაქის რეგიონამდე? თუ არმია ყოველდღე წინ მიიწევს, რატო ხდებიან ნავთობის ობიექტები, აეროდრომები, ქარხნები და აეროპორტები რუსეთის შიგნით სამიზნეებად? მისი თქმით, კიევის დრონების მიერ მოსკოვის დაბომბვა მხოლოდ სამხედრო სივცხვილი არ არის. ეს მითი საფუძველშივე ირღვევა. ეს აიძულებს ჩვეულებრივ რუსებს ეჭვ ქვეშ დააყენონ ის, რასაც ეუბნებიან ხელისუფლებას და რაც მთავარია, თავად პუტინის მანამდე შეურყეველ პოზიციასა და იმიჯს. ეხლა როგორც ბაღი აღნიშნავს, გრძელვადიან პერსპექტივაში მოსკოვზე თავდასხმემა, რომლებიც უსაფრთხოების ილუზიას ანგრევს, შესაძლოა საბოლოოდ პუტინის რეჟიმის დამხობამდე მიიყვანოს, რაც რუსეთს კიდევ უფრო საშიში ნაბიჯების გადადმისკენ უბიძგებს. ეს ელემენტარული ფსიქოლოგია. შეშინებულ ადამიანებს მეტი დაცვა სჭირდებათ და რაც უფრო მეტად არიან შეშინებულები, მით უფრო არარაციონალური ხდება ის, რასაც ისინი დაცვად აღიქვამენ. ამ ეტაპზე, როგორც ბაგი აღნიშნავს, რუსეთში უკრაინის განწყვეტებული დათმობის გავლენა ქვეყნის გულზე არ იწევს ომის დასრულების შესახებ მოლაპარაკებებისკენ მოწოდებებს. სრულიად საპირისპიროა. მოსკოვში და ზოგადად მთელ ქვეყანაში განწყობა მნიშვნელოვნად გამკაცდა, როგორც მოსახლეობაში, ისე ელიტებში და იზრდება რისკი, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ბირთვულ დაპირისპირებამდე მივიდეს. კაცრი ხაზის მიმდევრები, როგორიცაა გავლენიანი ინსაიდერი პროფესორი სერგეი კარაგანოვი, დიდი ხანია მოუწოდებენ რუსეთს აღადგინოს შეკავების ძალა უკრაინაზე. რამდენიმე ტაქტიკური ბირთვული არ არის გამოყენებით. საკამათოა გამოიწვევს თუ არა ეს ნატოსთან სრულმასშტაბიან ბირთვულ ომს, ან მართლაც აღადგენს თუ არა შეკავების რომელიმე ფორმას. რაც საკამათო არ არის, ისაა რომ ბოლ დროს ის იმ ევროპულ ქვეყნებზე დატმების განხორციელებას მოითხოვს, რომლებიც უკრაინისთვის დრონების წარმოებაში მონაწილეობენ. პირველად, მისი თქმით, მათ უნდა დაარტყან ტრადიციული იარაღით. თუ ეს გონზე არ მოიყვანს მათ, შემდეგ ბირთვული იარაღი უნდა გამოიყენონ.
ეხლა კარაგანოვი უბრალოდ რიგითი აკადემიკოსი არ არის. ის 1980-იანი წლებიდან საბჭოთა და რუს პრეზიდენტებს აძლევს ჩერებს და პუტინის შიდა წრის გარეთ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანია ქვეყანაში. ის პუტინის შიდა წრიდან სწორედ იმიტომ გამოეთიშა, რომ პუტინთან შედარებით უფრო მკაცრი მიდგომა ჰქონდა. 2 წლის წინ რუსეთის ელიტების უმეტესობა პუტინის უფრო ეტაპობრივ მიდგომას უჭერდა მხარს. ახლა კი ამტკიცებს, რომ მისი შეხედულებები აშკარა უმრავლესობას წარმოადგენს. რუსული მედიისა და სოციალური მედიის მიხედვით თვით როგორც ბაღი პროგნოზირებს, მოსახლეობაც მსგავს განწყობაზეა. მოთხოვნებია, რომ უფრო ძლიერად დაარტყან და გაკვეთილი ასწავლონ, არა კაპიტულაცია. და პუტინიც, როგორც ჩანს, შესაბამისი პასუხით გამოეხმაურა. გასული კვირის უკრაინული თავდასხმის შემდეგ სტარობელსკზე, რომელიც მდებარეობს რუსეთის მიერ ოკუპირებულ ლუგანსკის ოლქში, რუსების თქმით განზრახ დაარტყეს კოლეჯის საერთო საცხოვრებელს, რის შედეგადაც 21 სტუდენტი დაიღუპა და ათეულობით დაშავდა. რუსეთმა შეიძლება ითქვას, ომის დაწყების შემდგ კიევსა და სხვა რეგიონებზე ყველაზე ძლიერი დათმა მიაყენა. გავრცელებული ინფორმაციით, ქალაქის თითქმის ყველა რაიონი დაზიანდა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააფრთხილა, რომ სტარობელსკზე თავდასხმამ რუსეთის მოთმინება ამოწურა და კიევზე დარტყმა მხოლოდ ახალი, ბევრად უფრო ძლიერი ირიშების დასაწყისია. მან უცხო ქვეყნების საელჩოების თანამშრომლებს ურჩია, ქალაქი დატოვონ, ხოლო მოსახლეობას ადმინისტრაციული და სამხედრო ობიექტებისგან თავი შეიკავონ. პასუხად ზელენსკი კვლავ შეუპოვარია და კიდევ უფრო გრძელვადიან სანქციებს აპირდება. ჯერ კიდევ გასარკვევია, ბლეფობენ თუ არა რუსები. აქ თუ არა მათ საკმარისი ტრადიციული ძალა, რომ სერიოზულად დააზიანონ უკრაინა, ან პუტინი, ან ვინც მას შეცვლის. თუ ის გადატენდება, მზად არის თუ არა დააჭიროს დიდ წითელ ღილაკს. მაშინ, როცა კრემლი აგრძელებს ნარატივის გავრცელებას, რომ უკრაინის დაშლა გარდაუვალია, რეალობა ბრძოლის ველზე სრულიად სხვა სურათს აჩვენებს. რუსეთი არ მიიწევს შტურმით უკრაინაში. ის ყოველი მოპოვებული სანტიმეტრი ძვირად უჯდება. ამჟამინდელი წინსვლის ტემპით რუსეთს დონეცკის დასაკავებლად 1.5 მილიონი ჯარისკაცი დასჭირდება და უკრაინის სრულად ოკუპაციას 183 წელი მოუნდება. გამარჯვებაზე არც იფიქრო პუტინ. როგორც ჩანს, დროა კრიოგენული კამერის შექმნაზე დაიწყო მუშაობა, რომ რუსული გამარჯვების დღეს მოესწრო, რომელსაც გარდაუვალად მიიჩნევ. პირველ რიგში დონეცკში მივდივართ. დონეცკი, რომელსაც პუტინი დიდი ხანია ესწრაფვის, ბრძოლის ეპიცენტრშია მას შემდეგ, რაც რუსეთის ლიდერმა უკრაინაში შეჭრა დაიწყო. ეხლა პუტინი ისე იქცევა, თითქოს 2026 წელი იქნება ის წელი, როცა დონეცკი დაეცემა. მისი გაზაფხულის შეტევა კონცენტრირებულია ციხესიმაგრე ქალაქების სარტყელზე, რომლებიც რუსეთის გზაზე დგანან დონეცკის ოლქის დასაკავებლად. რუსეთი იმდენად დარწმუნებულია თავის გარდაუვალ გამარჯვებაში, რომ უკვე გასცა ბრძანება უკრაინას. მაისის ბოლომდე გაიყვანოს ყველა თავისი ჯარი დონბასიდან, რომლის ნაწილიც დონეცკია. თუ მხოლოდ იმას მიაქცევთ ყურადღებას, რასაც რუსეთი ცდილობს, შეიძლება დაიჯეროთ პუტინის ნარატივი, რომ დონეცკი მალე დაეცემა. მაგრამ ამ თავდაჯერებულობის უკან ბნელი საიდუმლო იმალება. დონეცკი იმდენად შორსაა დაცემისგან, რომ რუსეთს მთელი არმია ან რამდენიმე არმიაც კი დაუჯდება ამ რეგიონის აღება. გაეროს უშიშროების საბჭოს 20 აპრილის სხდომაზე გაეროში უკრაინის მუდმივმა წარმომადგენელმა ანდრეი მელნიკმა გაამხილა ის სიმართლე, რომელსაც პუტინი ასე გამალებით მალავს დონეცკში. მაშინ, როცა პუტინი უკრაინისგან უკან დახევასა და ტერიტორიის დათმობას მოითხოვს, ის საოცარი სისწრაფით კარგავს ჯარისკაცებს და კიდევ ბევრის დაკარგვა მოუწევს, სანამ დონეცკს ძალით აირებს. ამ ომის სასტიკი ლოგიკით დონეცკის რეგიონის მთელი ტერიტორიის სამხედრო გზით დასაკავებლად ბატონ პუტინს კიდევ მინიმუმ 1.5 მილიონი ჯარისკაცის სიკვდილზე გაგზავნა მოუწევს, განუცხადა მელნიკმა საბჭოს. მან დაამატა, რომ რუსეთის მოთხოვნები თითქოს უკრაინამ დონეცკიდან უნდა დაიხიოს, აბსურდულია, რადგან ამ რეგიონში ჯერ კიდევ დაახლოებით 6000 კვადრატული კილომეტრი ტერიტორია, რომელსაც უკრაინა აკონტროლებს. ეს 6000 კვადრატული კილომეტრი, ასობით ათასი უკრაინელი სამოქალაქო პირის სახლია და ნებისმიერი მოწოდება უკრაინისთვის, რომ ეს ტერიტორია დათმოს, ნიშნავს ამ უდანაშაულო ხალხის ბარბაროსული რუსული რეჟიმისთვის ჩაბარებას, რომელიც ყველაფრის განადგურებას ცდილობს, რაც უკრაინისთვის ძვირფასია. ციფრები შოკის მომგვრელია, მაგრამ ემთხვევა თუ არა მათემატიკა. მელნიკის მონაცემებით ემთხვევა და რაც ყველაზე ცუდია რუსეთისთვის, 1.5 მილიონი შეიძლება კიდევაც ნაკლები იყოს რეალურ რაოდენობასთან შედარებით. ეხლა აგიხსნით როგორ. ჯერ მელნიკის ციფრებს გამოვიყენებთ. უკრაინის გაეროს წარმომადგენელმა 1.5 მილიონიანი ციფრი მარტივი განტოლებით მიიღო. დაახლოებით 6000 კვადრატული კილომეტრი დონეცკის დარჩენილია რუსეთის ოკუპაციისთვის. ამჟამად მელნიკი ამბობს, რომ რუსეთი თითოეულ დაკავებულ კვადრატულ კილომეტრზე 245 ჯარისკაცს კარგავს. თუ 6245-ზე გამროლებთ, მიიღებთ 1.524 დაღუპულს. თუ რამეა, მელნიკმა რუსეთის დანაკარგები დონეცკში ნაკლებად შეაფასა. დამატებითი 24000 დაღუპული არაფერია დასაცინად. თუნდაც რუსეთი წლებია ყოველთვე უფრო მეტ რუსს სწირავდეს უკრაინაში. მაგრამ აქედან იწყება პუტინისთვის ყველაფერი ბევრად უარესად. მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე მოპოვებულზე 245 დაღუპული დამანგრევლად ჟღერს, დონეცკში ეს რიცხვი შესაძლოა კიდევ უფრო მაღალი იყოს. ეს არის RBC უკრაინის 15 აპრილის ანგარიშის მიხედვით, სადაც ციტირებულია უკრაინის თავდაცვის მინისტრი მიხაილო ფედოროვი.
ჩვენ ვხდით უკრაინის თითოეულ მეტრს მტრისთვის უკიდურესად ძვირადღირებულს, განაცხადა ფედოროვმა და დაამატა. ახლა რუსეთი თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე 245 ჯარისკაცს კარგავს. დონეცკის რეგიონში მტერი საშუალოდ თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე 428 ჯარისკაცს კარგავს. შენ შეამჩნიე რამე ამ ციტატაში. 254 ჯარისკაცი თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე. ეს არის საშუალო მაჩვენებელი მთელი უკრაინისთვის. დონეცკში ეს მაჩვენებელი ბევრად უფრო მაღალია. 428 თითოეულ მოპოვებულ კვადრატულ კილომეტრზე იღუპებიან და ეს მნიშვნელოვნად აისახება იმ მონაცემებზე, რომლებიც მელნიკმა გაეროს გაუზიარა. თუ უკრაინა შეძლებს ამ დანაკარგების ტემპის შენარჩუნებას მანამ, სანამ პუტინი დონეცკს აირებს, მაშინ რუსული დანაკარგების რაოდენობა ოლქის დასაკავებლად 1,5 მილიონი კი არ იქნება, არამედ 2,578,000. კიდევ მილიონიან მეტი ადამიანი დაემატება ამ სიას, ყველა პუტინის ვიწრო ხედვის მსხვერპლი დონეცკში. როგორღაც ისაც უკვე აშკარად კატასტროფა იქნებოდა რუსეთისთვის დონეცკში, შეიძლება კიდევ უფრო უარესი აღმოჩნდეს, ვიდრე ზედაპირზე ჩანს. რეგიონალური საშუალო მაჩვენებლები სერიოზულად აზიანებს პუტინის განცხადებებს, რომ უკრაინამ დონეცკი უნდა დათმოს. თუ ამ ყველაფრისთვის ცოტა მეტი კონტექსტი გჭირდებათ, მაშინაც კი, საუკეთესო შემთხვევაში, ეს ნიშნავს, რომ რუსეთი ორჯერ და მეტჯერ გაზრდის თავის დანაკარგებს უკრაინის ომში დღემდე. იმ დროიდანაც პუტინმა სრულმასშტაბიანი შეჭრა დაიწყო, 22 აპრილამდე უკრაინა აცხადებს, რომ რუსეთმა დაკარგა 1,320,000 მეტი ჯარისკაცი. თუ ფედოროვის მონაცემები სწორია, დონეცკის დაცემის დროისთვის რუსეთის დანაკარგების მაჩვენებელი თითქმის გასამაგდება. დავჭერთ ცოტა ხნით რუსეთის დანაკარგების დაახლოებით გაორმაგების ვარიანტთან. ნიშნავს ეს იმას, რომ რუსეთს დონეცკის ასაღებად კიდევ 4 წელი დასჭირდება ყველა ამ სიკვდილის გარდა. აუცილებლად არა. თუ მხოლოდ რუსეთის დანაკარგების გაორმაგებას შევხედავთ, არ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში რუსეთის წინსვლა უკრაინაში აბსოლუტურად შენელდა. ამ პრობლემას კიდევ უფრო ამძიმებს ის, რომ უკრაინა თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე უფრო მეტ დანაკარგს აყენებს რუსეთს, ვიდრე ოდესმე. ამის საჩვენებლად შეგვიძლია ვნახოთ, რას მიაღწია რუსეთმა 2025 წელს. BBC-ის მიხედვით, რუსეთმა 2025 წელს მოახერხა და უკრაინის 4700 კვადრატული კილომეტრი დაიკავა. უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი ალექსანდრ სივსკი ამბობს, რომ რუსეთმა ამ წარმატების მისაღწევად თითქმის 420,000 ჯარისკაცი დაკარგა. მარტივი მათემატიკით ვიგებთ, რომ ეს ნიშნავს 93.3 დაღუპულს თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე. დონეცკის რეგიონში ეს მაჩვენებელი 3-დან 5 ჯერ უფრო მაღალია. ამ ყველაფრიდან ვხედავთ, რომ საქმე არ ეხება მხოლოდ იმას, რომ რუსეთი დონეცკში სრულად შეჩერდა და რეგიონს კიდევ 4 წელი დასჭირდება დასაკავებლად. შეგვიშალოთ შეცდომაში, ნამდვილად არის შენელება და ეს პირდაპირ უკავშირდება დონეცკის მასიურ პრობლემას, რომელიც ახლა პუტინს აქვს. მაგრამ რაც აქ რეალურად ხდება, არის ის, რომ რუსეთი თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე უფრო მეტ ჯარისკაცს კარგავს, ვიდრე ომის ნებისმიერ სხვა ეტაპზე. თუ რუსეთი გააგრძელებს შეტევას დონეცკში და არანაირი ნიშანი არ ჩანს, რომ პუტინი გაჩერდება. თუ ის ვერ მიიღებს მისთვის სასურველ ასე წოდებულ დიპლომატიურ გადაწყვეტას, დიდი ალბათობით რუსეთს 2027 წლის ბოლომდე და შესაძლოა 2028 წლამდეც კი დასჭირდეს, რომ საბოლოოდ დაამხოს პუტინის ყველაზე დიდი სამიზნე, ომის კვლევის ინსტიტუტის, ანუ ISW-ს მიხედვით. ასე რომ თითქმის 4 წელი არ არის. ეს დაახლოებით 2 წელია და მინიმუმ კიდევ 1,5 მილიონი მსხვერპლი. რათა აიღონ უკრაინის ის ნაწილი, რომელიც მხოლოდ 1300 კვადრატული კილომეტრით მეტია, ვიდრე ის, რაც რუსეთმა 2025 წელს მთლიანად აიღო. ეს პუტინისთვის ნამდვილად კარგი მათემატიკა არ არის. ამ ყველა რიცხვიდან ჩანს, რომ პუტინს დონეცკის სერიოზული პრობლემა აქვს და ის სულ უფრო იჭრება, რომ ეს საკითხი ისე მოაგვაროს, რომ არ მოუწიოს თავისი მუქარი შესრულება და დონეცკი ძალით აიღოს. ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რას ამბობს ეს რიცხვები პუტინის ამბიციაზე, აიღოს უკრაინის დანარჩენი ნაწილი. მაგრამ სანამ ამ ყველაფერში უფრო ხმად ჩაუღრმავდებით, თქვენ უყურებთ სამხედრო შოუს. ამაზე ბევრად მეტი გვაქვს მოსაყოლი, ასე რომ თუ არხი თქვენთვის საინტერესოა, აუცილებლად გამოიწერეთ. ეხლა დონეცკი, ეს პუტინისთვის გარკვეული პრობლემაა. რუსეთის ლიდერს სასოწარკვეთ აეუფლება. სწორედ ამიტომ ხედავთ, რომ უკრაინისგან დონეცკისა და დონბასის რეგიონის დათმობის მოთხოვნები ძლიერდება. ეს მოთხოვნები ახალი არაფერია. ისინი პუტინის მაქსიმალისტურ მოთხოვნებში ფისის შეთანხმების დასაწყისიდანვე შედიოდა და ასევე იყო მთავარი დაბრკოლება, რომელმაც მოლაპარაკებებს ხელი შეუშალა, რომ საბოლოოდ მშვიდობა გამოცხადებულიყო. მაგრამ ეხლა პუტინის მოთხოვნებში, რომ უკრაინამ დონეცკიდან გაიყვანოს ჯარები, რაღაცაც უფრო აჩქარებული და შეშფოთებული იგრძნობა. მელნიკმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე თავის გამოსვლაში ახსნა მიზეზი, როცა თქვა: ამჟამად რუსეთი დონეცკის რეგიონის 20%-ზე მეც არ აკონტროლებს. იმ ტერიტორიას, რომელსაც ბატონი პუტინი ულტიმატუმის სახით ითხოვს, რომ უკრაინამ ბრძოლას გარეშე ჩააბაროს. ეს სუფთა შანტაჟია. უკრაინის გაეროს ელჩმა ასევე საინტერესო მოსაზრება გამოთქვა იმის შესახებ, რას ნიშნავს სინამდვილეში რუსეთის ამჟამინდელი დანაკარგების მაჩვენებელი. ის მაგალითად ასახელებს ზამთრის ომს საბჭოთა კავშირსა და ფინეთს შორის, რომელიც 1939-სა და 40 წლებში მიმდინარეობდა. იმ ომში საბჭოთა კავშირმა დანაკარგების მაჩვენებელი მიიღო, რომელიც დაახლოებით 100 ჯერ ნაკლები იყო თითოეულ მოპოვებულ კვადრატულ კილომეტრზე. და მიუხედავად ამისა, ეს ბრძოლა მაინც მარცხით დასრულდა საბჭოთა კავშირისათვის, რადგან მან მხოლოდ ფინეთის დაახლოებით 9%-ის მოპოვება შეძლო ხელშეკრულების ხელმოწერით. ეხლა რუსეთი უფრო მაღალ პროცენტს ითხოვს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრად მეტი ჯარისკაცი დაკარგა ვიდრე ფინეთში.
აქ რაღაც არ ემთხვევა. პუტინი ცდილობს დონეცკში რუსეთის მიერ განხორციელებული ზეწოლა დიპლომატიური შეთანხმებით თავის სასარგებლოდ აქციოს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ისეთი შეთანხმებით, რომელიც პუტინს ბევრად მეც მოუტანს, ვიდრე მისმა სტრატეგიულმა უუნარობამ რეგიონისთვის ბრძოლაში მოუტანა. და ამისთვის არსებობს სერიოზული მიზეზი. პუტინმა იცის, რომ თუ ვერ მოახერხებს უკრაინის დაყოლებას დონეცკისა და დონბასის დათმობაზე სამშვიდობო ხელშეკრულებით, მაშინ რუსეთს ამ რეგიონებისთვის ბრძოლა მოუწევს. და მიუხედავად მისი მთელი ქედმაღლობისა და იმ ვადებისა, რასაც პუტინი ატენებს, დონეცკისთვის ბრძოლა ის ბოლო რამ არაც რუსეთს სურს. რადგან დონეცკში მდებარეობს რაღაც ისეთი საშიში, რომ უკვე ანადგურებს რუს ჯარისკაცებს იმ სისწრაფით, რაც ომის ამ ეტაპამდე არ გვინახავს. ეს არის ციხესიმაგრეების სარტყელი. შესაძლოა უკრაინის მთელ ტერიტორიაზე ყველაზე საშიში რეგიონი პუტინს და დონეცკის აღებას წინ ეღობება და სწორედ ეს სარტყელია უკვე პასუხისმიებელი მასიური დანაკარგების მაჩვენებელზე თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე, რასაც ახლა ამ რეგიონში ვხედავთ. ASW აღწევს იმ გამოწვევის მასშტაბს, რომელსაც რუსეთი აწყდება ციხესიმაგრეების სარტყელის აღების მსვლელობისას. დაახლოებით 50 კილომეტრზე გადაჭიმული თავდაცვითი ხაზები, რომლებიც ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ H20 კონსტანტინოვკა-სლოვიანსკის გზატკეცილზე გადის, ციხესიმაგრეების სარტყელი შედგება რამდენიმე ქალაქისგან, რომელთა საერთო მოსახლეობა ომამდე 380,000-ს შეადგენდა. ეს გაძლევთ წარმოდგენას ამ ქალაქების ზომაზე. უკრაინა უკვე 10 წელზე მეტია ამ ქალაქებში თავდაცვითი სისტემების გაძლიერებაზე მუშაობს და ეს პროცესი განსაკუთრებით დააჩქარა მას შემდეგ, რაც რუსეთი დონეცკის სხვა რეგიონებში შეაჩერა. ეხლა ეს ციხესიმაგრეების ზოლი ისეთი ბარიერია, რომელიც ნებისმიერი არმიისთვის, ვინც სახმელეთო შეტევით აღებას შეეცდება, უზარმაზარ დანაკარგებს იწვევს. მხოლოდ მოსახლეობის სიმჭიდროვე ასეთ შედარებით მცირე სივრცეში მიუთითებს ურბანული განვითარების იმ დონეზე, რომელსაც რუსი ჯარისკაცები ჯერ არ შეხვედრიან. ეს ნიშნავს უამრავ შენობას, რომელსაც უკრაინის დამცველები რუსეთის წინააღმდეგ გამოიყენებენ. ეს ასევე ნიშნავს უამრავ შენობას, რომელიც რუსმა ჯარისკაცებმა უნდა აიღონ დონეცკის დასაკავებლად. ქალაქში ბრძოლა ყოველთვის ნელი და სახიფათოა, ხოლო კიდევ უფრო მომაკვდინებელი ხდება მაშინ, როცა შემოჭრილ არმიას რამდენიმე ქალაქის აღება უწევს, რომლებიც ერთმანეთთან ახლოს მდებარეობს. დაამატეთ ამას უკრაინის გამაგრებული პოზიციები და ის ფაქტი, რომ ციხესიმაგრეების ზოლი მაღალ ადგილას მდებარეობს. ამ შემთხვევაში რუსეთს პირდაპირ მნიშვნელობით აღმართზე უწევს ბრძოლა, თუ დონეცკის ძალით აღებას აპირებს. გაითვალისწინეთ, რომ ციხესიმაგრეების ზოლი შორსაა იმ ადგილიდან, სადაც უკრაინა საბოლოო წინააღმდეგობას გაუწევდა. ეს ტერმინი შეიძლება დონეცკს ეხებოდეს, მაგრამ სანამ რუსეთი ციხესიმაგრეების ზოლზე ჯარისკაცებს უშენს, უკრაინის თავდაცვის გარღვევისთვის საჭირო დრო სწორედ ის დროა, რომელსაც უკრაინა დასავლეთით გამაგრებების გასაძლიერებლად ირენებს. თუნდაც ციხესიმაგრეების ზოლი საბოლოოდ დაეცეს, პუტინის ნებისმიერი ამბიცია, რომ ეს გამარჯვება გამოიყენოს როგორც პლაცდარმი უკრაინის დანარჩენი ნაწილის დასაფრობად, მაშინვე დაინგრევა როგორც კი მისი ჯარისკაცები დონეცკს გასცდებიან და აღმოაჩენენ, რომ უკრაინის სიღრმეში იგივე წინააღმდეგობა ელოდებათ. ციხესიმაგრეების ზოლი ამჟამად რუს ჯარისკაცებს ანადგურებს და ამ ჯარისკაცებს თითქმის ვერაფერი გაუკეთებიათ. თუმცა ამას ვერ გაიგებ თუ რუსეთს მოусმენ. რუსეთის გენერალური შტაბის უფროსმა ვალერი გერასიმოვმა აპრილის შუა რიცხვებში რამდენიმე საინტერესო განცხადება გააკეთა. მისი თქმით, რუსმა ჯარისკაცებმა 2026 წელს უკვე მოახერხეს უკრაინის 1700 კვადრატულ კილომეტრზე მეტი ტერიტორიის და 80 დასახლების დაკავება. მარტსა და აპრილში რუსეთმა გაზაფხულის შეტევის ფარგლებში, რომელიც ძირითადად დონეცკზეა კონცენტრირებული, 700 კვადრატული კილომეტრი და 24 დასახლება აიღო. ეს ციფრები ისეა შერჩეული, რომ საკმარისად სარწმუნო იყოს და შექმნას ილუზია, თითქოს რუსეთი დონეცკში და უკრაინის სხვა რეგიონებში წინსვლას ახერხებს. ისე რომ ეს რიცხვები არ არის იმდენად დიდი, რომ მათი უარყოფა მარტივად შეიძლებაოდეს რუსეთის პროგრესის სიჩქარის გათვალისწინებით უკრაინაშებით უკრაინაში შეჭრის შემდეგ. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ჩვენ თქვით, განზრახ არის შედგენილი. ASW-ის მიხედვით 2026 წელს უკრაინაში აღებული 1700 კვადრატულ კილომეტრზე მეტი ტერიტორია სერიოზული გადაჭარბება. ვინც ნაკლებად კეთილგანწყობილია ითქვის, რომ ეს სრული გამოგონილია. ASW-ის ანალიზის მიხედვით ყველაზე ოპტიმისტური შეფასებითაც კი რუსეთმა წლის დასაწყისიდან მხოლოდ 715 კვადრატულ კილომეტრზე მეტი ვერ დაიკავა. სავარაუდოდ ეს რიცხვი რეალურად ბევრად ნაკლებია. ASW-ის საკუთარი მონაცემები, რომლებიც ღია წყაროებზეა დაფუძნებული, მიუთითებს, რომ რუსეთმა 2026 წელს მხოლოდ 381.5 კვადრატული კილომეტრი უკრაინის ტერიტორია და 13 დასახლება დაიკავა. ასევე არსებობს დანაკარგები, მხოლოდ მარტში თითქმის 60 კვადრატული კილომეტრი, რაც გვიჩვენებს, რომ რუსეთის ისედაც ნელი პროგრესი კიდევ უფრო უარესდება უკრაინული კონტრშეტევების გამო. ჩვენ არ ვიცით, ხედავს თუ არა პუტინი ამ რიცხვებს, მაგრამ ისიც კი ალბათ, რაც მისთვის გერასიმოვის მსგავსი ადამიანების მიერ დამუშავებული მონაცემებია, საკმარისია კრემლში სასოწარკვეთის შესაქმნელად. ამგვარად ირკვევა მიზეზი თუ რატომ არის რუსეთი ასე დაჟინებული, რომ უკრაინამ დონეცკი გადასცეს. ეს არ ეხება იმას, რომ რუსეთი ძალაუფლების პოზიციიდან აკენებს მოთხოვნებს. პუტინი და მისი გარემოცვა ხედავენ პროგრესის ნელ ტემპს და იმ უზარმაზად დანაკარგებს, რაც ამ პროგრესისთვის მიაქვთ და ყველაფერს აკეთებენ, რომ დონეცკის ძალით აღება არ მოუწიოთ, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ამით იმუქრებიან. ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ პუტინი უკრაინას ეუბნება დანებდეს ბრძოლას, რომელსაც უკრაინა იგებს. და რუსეთის ლიდერის სასოწარკვეთა უკვე იწყებს კრებს გამოვლენას.
როდესაც ხედავს, რომ უკრაინას დონეცკის გადაცემის არანაირი განზრახვა არ აქვს, პუტინი დიდ პირობას დებს, რომ რუსეთი ბრძოლას გააგრძელებს. იმ დროს, როცა რუსეთის ოლიგარქებს თხოვს ფულს თავისი მიზნის მხარდასაჭერად. ამის შესახებ იუწება დემოკრატიის დაცვის ფონდი, რომელმაც 1 აპრილს გაავრცელა ინფორმაცია, რომ პუტინმა მარტში რუსეთის ბიზნეს ელიტებთან შეხვედრისას ქვეყნის უმდიდრესებს სთხოვა ფინანსურად დახმარებოდნენ. პუტინის თქმით, ამ ბიზნესმენებს არ უნდა გაუჩნდეთ სურვილი, რომ თავიანთი მოგება საკუთარ ბიზნესში დახარჯონ. მათ უნდა გაიღონ შემოწირულობები სახელმწიფო ბიუჯეტში, რომელიც ომს აფინანსებს. გაოცებით, როგორც ჩანს, ეს შეთავაზება გაამართლა. სულეიმან ქარიმოვმა, რომელიც ცნობილი ოლიბილი ოლიგარქია, თითქოს და 1.23 მილიარდი დოლარი გადასცა. სხვა ოლიგარქებმაც დათანხმდნენ წვლილის შეტანას. მაგრამ დავარქვათ ამას თავისი სახელი. პუტინი ხელგაწვდილი დადის, რადგან მისი ომი უკრაინის წინააღმდეგ რუსეთს გაკოტრების ვარზე მიიყვანა. და კიდევ ერთი ვადა დადგა დონბასში. რუსეთის გეგმაშია სექტემბრამდე ამ რეგიონის დაკავება, როგორც უკრაინის მთავარი სადაზვერვო სამმართველოს უფროსის მოადგილე ვადიმ სკიბიცკი აცხადებს. ჩვენ გულისხმობთ, რომ რუსეთს შეუძლია რამდენიც უნდა იმდენჯერ განაცხადოს ეს. ყველა ის რიცხვი, რაც ამ ვიდეოში გამოავლინეთ, ნიშნავს, რომ ამ ბოლო ვადას თავაზიანად შეგვიძლია უწოდოთ მიუღწეველი ოცნება. თუ ნაკლებად თავაზიანები ვიქნებით, პუტინი აშკარად ჭკუიდანაა გადასული. ეხლა კიდევ ერთი მათემატიკური გამოთვლა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ დაგანახოთ, რამდენად უშედეგო იქნება პუტინის კამპანია უკრაინის დასაპყრობად რუსეთისთვის. თუ რუსეთის შეჭრის მასშტაბს დონეცკის რეგიონს მიღმა გავაფართოვებთ, რუსეთს ჯერ კიდევ უკრაინის დაახლოებით 80% აქვს დასაპყრობი. მიუხედავად პუტინის განცხადებებისა, რომ რუსეთი დონბასზე გაჩერდებოდა, თუ უკრაინა ამ ტერიტორიას დათმობდა, აშკარაა, რომ პუტინს მთელი ქვეყანა უნდა. ის არ გაჩერდება, სანამ ამას არ მიიღებს. სინამდვილეში ის გაჩერდება, მას მოუწევს გაჩერება. თუ ომი ასე გაგრძელდება, პუტინი ცოცხალი აღარ იქნება, იმისთვის რომ ნახოს მომავალი, სადაც რუსეთი უკრაინას აკონტროლებს. მელნიკი ამას აღნიშნავს. ის ამბობს, რომ იმისთვის რომ რუსეთმა მთელი უკრაინა აიღოს და ამჟამინდელი დანაკარგების ტემპით გააგრძელოს, ამას 183 წელი და 122 მილიონი ადამიანი დასჭირდება. შეგიძლიათ ცოტა გამოთვალოთ, რომ ნახოთ მართალია თუ არა მელნიკი სულ მცირე დანაკარგების რაოდენობის მხრივ. GIS გეოგრაფიის მიხედვით, უკრაინა ევროპაში მეორე ყველაზე დიდი ქვეყანაა და მისი ფართობი 603,628 კვადრატული კილომეტრია. 4 მარტის მდგომარეობით რუსეთს ამ ტერიტორიის 19.4% ეკალა და როგორც ადრე ნახეთ, მას შემდეგ სწრაფი პროგრესი ნამდვილად არ ქონია. ამაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთს უკრაინის თითქმის 111,104 კვადრატული კილომეტრი აქვს დაკავებული, რაც მოიცავს ყირიმის ნახევარკუნძულსაც, რომელიც რუსეთმა უკანონოდ მიერთა 2014 წელს. თუ იმას, რაც რუსეთს აქვს დაკავებული, უკრაინის საერთო ფართობიდან გამოვაკლებთ, დარჩება 486,524 კვადრატული კილომეტრი, რომელიც უკრაინაში დასაკავებელია. თუ ამ რიცხვს 254-ზე გაამრავლებთ, რუსეთმა რომ უკრაინა მთლიანად დაიკავოს, 122 მილიონი მსხვერპლი არ გამოვა, არამედ 123,47 ასეული. ეს გიჟური რიცხვია და თითქოს ზედმეტად აშკარაა იმის თქვა, რომ რუსეთი ამას ვერასდროს გაუძლებს. მაგრამ კიდევ არის 183 წელი, რაც გასათვალისწინებელია. პუტინო, შენ უკვე 73 წლის ხარ. ჩვენ არ ვიცით, რას ფიქრობ, რომ იცი ადამიანის საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობაზე, მაგრამ საკმაოდ დარწმუნებულები ვართ, რომ 183 წლის შემდეგ აქ აღარ იქნები. შეგიძლია კიდევ 2 სიცოცხლეს იცხოვრო, იმაზე მეტი რაც უკვე იცხოვრე და რუსეთი მაინც ვერ გააკონტროლებს უკრაინას იმ ტემპით, რა ტემპითაც ახლა მიდის. პუტინმა უნდა დაივიწყოს გამარჯვებაზე ფიქრი. თუ დონეცკი რამეს აჩვენებს პუტინს, ეს არის ის, რომ მან უნდა გამოიყვანოს რუსეთი ამ ომიდან, სანამ ჯერ კიდევ შეუძლია. თუ ასე არ მოიქცევა, დიდი ხნის შემდეგ მოგდება ისე, რომ ნამდვილი პროგრესი არ უნახავს. ხოლო ვინც შემდეგ მოა, მოუწევს ქვეყნის მართვა, რომელიც მთლიანად შთანთქულია იმ მსხვერპლის მასშტაბით, რასაც პუტინი ითხოვდა. სხვათაშორის უკრაინა კიდევ უფრო ანელებს რუსეთს, რადგან გამორჩეული კონტრშეტევებით ტერიტორიებს იბრუნებს. აქტიური თავდაცვის სტრატეგია, რომელსაც ციხესიმაგრეების ზონაში ვხედავთ, უკიდურესად წარმატებული აღმოჩნდა უკრაინის სამხრეთში, რადგან ქვეყანამ უზარმაზარი ტერიტორია გაათავისუფლა. გაიგეთ მეტი ჩვენს ვიდეოში და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ სამხედრო შოუ, რომ ნახოთ მეტი ანალიზი იმ რიცხვების შესახებ, რომლებიც უკრაინის ომის უკან დგას. და როგორც ყოველთვის, მადლობა ყურებისთვის.